მოგესალმებით. უკვე ტრადიციად იქცა, რომ ჩვენი საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში სამაგისტრო პროგრამის ეგიდით, რომელიც ერთობლივია ორივე უნივერსიტეტის ერთობლივი პროგრამაა, ჩვენ ვატარებთ საჯარო ლექციების სერიას ბიოლოგიის, ქიმიის ან ფიზიკის განხრით. დღეს მორიგე საჯარო ლექციაა ბიოლოგიის განხრით და ჩვენი სტუმარია პროფესორი დავით ფრანგიშვილი. ეხლა ბატონი გიორგი მუსხელიშვილი პატარა წარდგინებას გაუკეთებს ბატონ დავითს. გამარჯობა. ჩემთვის დიდი სიხარულია, უკაცრავად ამ პოზაში რო ვარ, მინდა რომ გესმოდეთ კარგად. დიდი სიხარულია დათოს წარდგენა. ნუ როგორც ნინამ თქვა, ჩვენ ტრადიცია გვაქვს უკვე ამ უნივერსიტეტში, უცხოეთში მოღვაწე ქართული მეცნიერების მოწვევისა. იმ მიზნით, რომ დამყარდეს კომუნიკაცია მათსა და ჩვენ სტუდენტებს შორის. ნუ ეს გარდა იმისა, რომ სტუდენტები ამ გზით უშუალო ინფორმაციას ღებულობენ თანამედროვე მეცნიერების აქტუალურ მიმდინარეობებზე, მათ რა თქმა უნდა საშუალება ეძლევათ ასევე გარკვეული ინფორმაცია მიიღონ პრაქტიკული თვალსაზრისით, კარიერის მიმართულებით. იმათ ყოველ შემთხვევაში, ვისაც უცხოეთში უნდა სწავლის გაგრძელება. მეორეს მხრივ, ეხლა ჩვენთვის, რა თქმა უნდა, დათოს კოლეგებისთვის და მეგობრებისთვის დიდი სიხარულია მისი ჩამოსვლა, იმიტომ რომ დათო იშვიათი სტუმარია, მაგრამ ძვირფასი სტუმარია. და მე ასე ვთქვათ, ბედი მერგუნა, თუ როგორ არის ქართულად სწორად არ ვიცი, მერგო. დათოსთან ერთად მე მუშაობ სხვადასხვა პერიოდებში ჩემი ცხოვრების, საქართველოშიც და გერმანიაშიც. დათომ დაამთავრა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, დათო განათლებით ფიზიკოსია, პრინციპში ბიოფიზიკის განხრით დაამთავრა, თუ შემეშალა თვითონ შემისწორებს. შემდეგ იგი გაემგზავრა მოსკოვში, სადაც დაისვა დისერტაცია მოლეკულური ბიოლოგიის ინსტიტუტში. მოლეკულური ბიოლოგიის ინსტიტუტში მოსკოვში იმ დროს, ეს 80-იანი წლებია, იყო ერთ-ერთი ცენტრი საბჭოთა კავშირში, სადაც მოლეკულური ბიოლოგია ეკეთებოდა მართლა მაღალ დონეზე. ესე იგი, რაღაც პარალელის გავლება შეიძლება ვთქვათ ამ ინსტიტუტსა და ევროპულ ან ამერიკულ ინსტიტუტებს შორის იმ დროს. ძალიან კარგ ხალხს მოუყარეს ეგ თავი. და დათო მუშაობდა იქ ერთ-ერთ ლაბორატორიაში ბაევთან, ბაევი იყო ასეთი. ბაევი არის, ხო? ნუ ყველას დირექტორი იყო ინგელჰარტი და პრაქტიკულად მაგის ინსტიტუტი იყო. და იქ გააკეთა ძალიან საინტერესო სამუშაო, ისე პრაქტიკულად აღმოაჩინეს მე მგონი ახალი ფერმენტი, დნმ-ის არამატრიცული სინთეზის. და ნუ შესაბამისად ძალიან რო გამიგრძელდეს, დათომ მოიპოვა ჰაიზენბერგის სტიპენდია. ეს არის სტიპენდია, რომელსაც გერმანელები გასცემენ იმისთვის, რომ მოიზიდონ ჰუმბოლტის სტიპენდია უკაცრავად. ესე იგი მოიზიდონ ნიჭიერი ახალგაზრდები საზღვარგარეთიდან და ნუ ასევე გააცნონ საკუთარი თავი, ასე ვთქვათ, მსოფლიოს. ესე მიიზიდეს დათო და ესე დარჩა მიზიდული, იმის შემდეგ დაახლოებით 30 წელი გავიდა მე მგონი, რაც ევროპაშია. მუშაობდა გერმანიაში, ვოლფრამ ცილიგის ლაბორატორიაში, ეს იყო ლაბორატორია, რომელიც წამყვანი იყო არქებაქტერიების მოლეკულურ ბიოლოგიაში. არქებაქტერიები იმ დროს ახალი აღმოჩენილი სამეფო იყო, ასე ვთქვათ, ორგანიზმებისა, რომლებიც მნიშვნელოვნად განსხვავდებიან როგორც ეუკარიოტებისგან, ისე პროკარიოტებისგან. ძალიან საინტერესო თვისებები აქვთ. და ვოლფრამ ცილიგი იყო კაცი, რომელიც უვლიდა მთელ მსოფლიოს და აგროვებდა არქებაქტერიებს და არქებაქტერიულ ვირუსებს. ისე რომ წლების განმავლობაში მან რაღაც უნიკალური კოლექცია მოაგროვა და დათო იყო ის ადამიანი, ვინც სწავლობდა ვირუსების მოლეკულურ ბიოლოგიას. ეს დაიწყო მან 90-იან წლებში.
და დღემდე აგრძელებს არქებაქტერიული ვირუსების მოლეკულურ ბიოლოგიაზე მუშაობას. პრაქტიკულად ის არის წამყვანი მეცნიერი ამ დარგში და მას გააჩნია ასევე ყველაზე დიდი კოლექცია არქებაქტერიული ვირუსების. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ძალიან საინტერესო მოხსენება გველოდება წინ. დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ ახალს გავიგებთ. ვთხოვ სტუდენტებს, რომ თუ კითხვები აქვთ, არ მოერიდოთ და დასვან კითხვები. რა ხასიათისაც არ უნდა იყოს, დათო იმედია, რომ მოხსენების შემდეგ მაშინვე არ გაუჩინარდება და შეგიძლიათ მოხსენების შემდეგაც დაელაპარაკოთ და გამოგკითხოთ თქვათ სხვა თქვენთვის საინტერესო საკითხების მიმართულებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა წარდგინებისთვის. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია დღეს აქ ყოფნა. მოწვევა თქვენი, რომ დავიკითხო მოხსენება ჩემი სამუშაოების შესახებ და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ჩემ ძველ თანამშრომლებს ხედავ აქ დამსწრეს და გიორგი, რომელთანაც ერთად მუშაობდი, ძალიან მოკლედ მოხაზა ჩვენი ურთიერთობის შედეგები. ძალიან ბევრი საინტერესო სამუშაო გვაქვს გამოქვეყნებული გიორგისთან ერთად და პრაქტიკულად გიორგისთან ერთად და ყველა აქ დამსწრე ძველი ლაბორატორიის თანამშრომლებთან ერთად ჩვენ ვიყავით პიონერები, ასე ვთქვათ, საბჭოთა კავშირში იმ დროს არქებაქტერიების კვლევის. ამ კვლევას მე დღემდე ვაგრძელებ და ამის შესახებ მოგახსენებთ, მაგრამ ეხლა მინდა გითხრათ, რატომ ვარ მე თბილისში და თბილისში ჩამოვედი საიუბილეო ღონისძიებაზე, რომელიც ეხება ბაქტერიოფაგის აღმოჩენის 100 წლისთავს. ეს წლისთავი რეალურად დაკავშირებული არის ფელიქს დერელის მიერ სტატიის გამოქვეყნებასთან 17 წლის სექტემბერში საფრანგეთის მეცნიერებათა აკადემიის მოამბეში, სადაც მან მოახსენა ასეთ ფენომენის აღმოჩენა, რომ რაღაცა გარკვეული ნივთიერება იწვევს ბაქტერიის ლიზის. ამ აგენტს მან უწევდა ბაქტერიის მჭამელი, ბაქტერიოფაგი. და საოცარი იყო გამჭრიახობა დერელის, რომელიც მიხვდა, რომ ამ ფენომენის უკან დგას ფიზიკური ერთეული, მიკრობი. სტატიის სათაურში პირდაპირ არის მიკრობი აღნიშნული. და ეს მიკრობი მან წარმოაჩინა როგორც მაინფიცირებელი ბაქტერიული უჯრედის, სადაც ის მრავლდება და ბოლოს გამოდის გარეთ ბაქტერიული უჯრედის ლიზისის შედეგად. პრაქტიკულად ის მიხვდა, რომ ის რაც მან დაინახა, ეს არის ბაქტერიული ვირუსი. ვირუსები მაშინ უკვე ცნობილი იყო, მაგრამ ბაქტერიების ვირუსები არავის არ ქონდა, ასე ვთქვათ, გაგებული და არც იგულისხმებოდა, რომ ბაქტერია შეიძლება და ქონდა ვირუსი, იმიტომ რომ ვირუსი დაკავშირებული იყო ადამიანის ავადმყოფობებთან. მართლაც ძალიან დიდი გამჭრიახობით ის მიხვდა იმას, რაც დაინახა. და შემდგომ უკვე დადასტურდა, რომ ეს ფენომენი გამოწვეული არის ბაქტერიული ვირუსით, მაგრამ სახელი ბაქტერიოფაგი შერჩა ისტორიულად და დღემდე ამ, ასე ვთქვათ, ფიზიკურ ერთეულს უწოდებენ ბაქტერიოფაგს. მე ჩემ მოხსენებაში ალბათ უფრო ხშირად ვიხმარ ბაქტერიულ ვირუსს. ეს აღმოჩენა მოხდა პირველი მსოფლიო ომის კონტექსტში. დერელი მუშაობდა თავის ოჯახთან ერთად სამედიცინო ჰოსპიტალში პარიზთან და რა თქმა უნდა, ასეთი ფენომენი რომ დაინახა და აღწერა, პირველი რაც შეიძლება თავში მოგივიდეს, რომ შეიძლება ამ აგენტით, ბაქტერიოფაგით ებრძოლო ბაქტერიებით გამოწვეულ პათოლოგიებს, გადამტებ დაავადებებს. და მართლაც 2 წლის მერე აღმოჩენიდან 1919 წელს დერელმა განკურნა პაციენტი პარიზის ჰოსპიტალში დიზინტერიიდან. შიგევას მიმართ გამოყოფილი თავის მიერ ფაგებით. და ეს იყო დასაწყისი ფაგოთერაპიის, რომელიც აღზევდა ძალიან მალე და მოეცვა, ასე ვთქვათ, მთელი მსოფლიო. ამ დროს, როდესაც დერელმა ეს აღმოჩენა გააკეთა და
აჩვენა ფაგოთერაპიის ძალა, პასტერის ინსტიტუტში იყოფებოდა ახალგაზრდა ქართველი გიორგი ელიავა, რომელიც დამოუკიდებელ საქართველოს მთავრობამ მიავლინა 6 თვით, რომ ესწავლა პასტერის ინსტიტუტში ვაქცინების, ასე ვთქვათ, წარმოების მეთოდები და დაენერგა საქართველოში. ისე მოხდა, რომ დერელი და ელიავა დამეგობრდნენ და ამ მეგობრობას შემდეგ ჰქონდა გაგრძელება, მაშინვე არა. დერელის აღმოჩენამ დერელი, ასე ვთქვათ, ამოძრავა, იქ დადიოდა მსოფლიოში, ებრძოდა ქოლერას ეგვიპტეში, ებრძოდა შავჭირს ინდოჩინეთში და მოძრაობდა ძალიან ბევრს, ძალიან ახირებული კაცი იყო და თქონდა არაჩვეულებრივი თვისება, რომ ყველაზე უფრო გავლენიან მეცნიერებთან კონფლიქტური სიტუაციების შექმნა და ამ კონფლიქტური სიტუაციის შედეგად ვერსად ვერ ჩედებოდა ყველა ადგილიდან, ასე ვთქვათ, თხოვდნენ წასვლას და ნობელის პრემიაზე იყო 10-ჯერ წარდგენილი და 101 ხელ არ მიიღო ეს პრემია, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, გავლენიანი მტრები ყავდა. ბოლოს ამ ახირებამ დერელი მოიყვანა საბჭოთა კავშირში. მიწერა სტალინის დიდი წერილი, თქვა, რომ ჯერა კომუნიზმის არაჩვეულებრივი იდეების და უნდა რომ თავისი აღმოჩენა ჩააყენოს წითელი არმიის სამსახურში. სტალინიც და ორჯონიკიძეც, ასე ვთქვათ, დიდი სიხარულით შეხვდნენ ამას და დერელი როგორც ნამდვილი გმირი ჩამოვიდა საბჭოთა კავშირში და სპეციფიურად საქართველოში, სადაც გიორგი ელიავა ეგულებოდა როგორც მეგობარი. დერელი აირჩიეს თბილისის უნივერსიტეტის საპატიო პროფესორად და უნივერსიტეტმა დაბეჭდა მისი სახელმძღვანელო, ასე ვთქვათ, წიგნი ფაგოთერაპიის შესახებ. ეს ყველაფერი იმ გეგმის მიხედვით ხორციელდებოდა, რომ თბილისში დაარსებული ცენტრი, მსოფლიო ცენტრი ფაგოთერაპიის, რომელიც ახლა არის ელიავას ცენტრი, ყოფილიყო, ასე ვთქვათ, წამყვანი მსოფლიოში და მისთვის მომზადებული იყვნენ სტუდენტები, რასაც თბილისის უნივერსიტეტი წლების მანძილზე აკეთებდა და ბოლო დრომდე აკეთებდა კიდევაც. ამ ინსტიტუტის დაფუძნებას უცებ მოყვა ძალიან ტრაგიკული ამბები. ტრაგიკული იმით, რომ დერელის მეუღლე იყო მშვენიერი შესახედი ქალბატონი, რომელიც იყო პრიმადონა თბილისის ოპერის და ლავრენტი ბერიას მოეწონა. ლავრენტი ბერია იმ დროს იყო ამიერკავკასიის კომუნისტური მეფე და ვინც მოწონდა, მისი უნდა ყოფილიყო. ამიტომ გიორგი ელიავა გამოაცხადეს როგორც ხალხის მტერი და დახვრიტეს. და უნდა ვთქვა, რომ გიორგი ელიავის დახვრეტას მიყვა მრავალი მისი მოსწავლის სტუდენტის დახვრეტა, რომელთა გვარები ახლა უკვე აღარ არის, მაგრამ ამას არ მარტო გიორგი შეეწირა, არამედ შეეწირა ბაქტერიოფაგის ინსტიტუტის მრავალი ახალგაზრდა თანამშრომელი. მაგრამ მიუხედავად ამის ყველაფრისა, ბაქტერიოფაგმა, ელიავას ინსტიტუტმა 10 წლების მანძილზე წარმოადგენდა და დღესაც წარმოადგენს ბასტიონს, რომელიც მტკიცედ ინახავს ფაგების მედიცინაში გამოყენების პრინციპებს, ყოველგვარ აქტიობას და ერთადერთი ინსტიტუტი არის მსოფლიოში, რომელიც უკვე 80 წლის მანძილზე სპეციფიურად იკვლევს ბაქტერიოფაგებს. როდესაც ჩვენ პასტერის ინსტიტუტში გადავწყვიტეთ, რომ აგვენიშნა 100 წელი ბაქტერიოფაგის აღმოჩენიდან, დერელი მუშაობდა პასტერის ინსტიტუტში, როდესაც აღმოჩინა, ბუნებრივი იყო, რომ ჩვენ დაუკავშირდით ელიავას ინსტიტუტს და ვთხოვეთ, რომ ამ საბიბლიო ღონისძიებებში მათაც მიეღოთ მონაწილეობა და გავმართეთ ძალიან დიდი სესია საბიბლიო, მართლაც ძალიან საინტერესო პასტერის ინსტიტუტში, სადაც საუკუნის მანძილზე ბაქტერიოფაგების კვლევის შედეგები იქნა შეჯამებული. ამ კონფერენციის მეორე ნაწილი შედგა თბილისში. ეხლა დღეს კიდე ბოლო დღე არის ამ კონფერენციის, სადაც ასევე მსოფლიოს მე მგონი 25 ქვეყნიდან ჩამოსული მონაწილეები და მე, ასე ვთქვათ, უკვე როგორც პასტერის ინსტიტუტის თანამშრომელი და კიდე ჩემთან ერთად სხვა თანამშრომლები უკვე კოორგანიზატორებად ვართ ამ კონფერენციის. ეს არის რატომ ვარ დღეს მე აქ და რატომ მინდოდა რომ თქვენთვის ეს მომეყოლა, მინდოდა ასევე მომეყოლა რომ ფაგოთერაპიის აღზევებას მოყვა ანტიბიოტიკების
აღმოჩინა, ფლემინგმა პენიცილინი აღმოაჩინა და ამ დიდი ხანი ითვლებოდა, რომ ანტიბიოტიკები ეს არის უნივერსალური საშუალება ბაქტერიულ ინფექციებთან ბრძოლის, პანაცეა და ასე ვთქვათ, ფაგოთერაპიის მნიშვნელობა მედიცინაში ნელ-ნელა შემცირდა. ეხლა დადგა დრო, როდესაც ახალ ანტიბიოტიკებს ვეღარ იგონებენ ერთის მხრივ და მეორეს მხრივ გამრავლდა ანტიბიოტიკების მიმართ მდგრადი ბაქტერიები, რომელსაც ვერაფრით ვერ კლავ თუ არა ფაგებით. და ამჟამად ამერიკის შეერთებულ შტატებს, ინგლისს და რამოდენიმე სხვა სახელმწიფოს ჯანმრთელობის დაცვის პრიორიტეტად აქვს აღიარებული მულტირეზისტენტური ბაქტერიების წინააღმდეგ ბრძოლა, როგორც კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე საშიში, ასე ვთქვათ, მტერი და ამ ბრძოლაში ბაქტერიოფაგის ინსტიტუტს და ბაქტერიოფაგის ტრადიციებს, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი აქვთ და რაღაცნაირად ამ ინსტიტუტის მნიშვნელობა ახლა ნელ-ნელა იზრდება მსოფლიო მასშტაბით. დერელი იყო ძალიან არაჩვეულებრივი პრაქტიკულად წინასწარმეტყველი. მან ამ თავის სტატიაში აღწერა არა მარტო ფენომენი ბაქტერიოფაგის, არამედ განჭვრიტა ბაქტერიოფაგის კვლევის გზები მთელ მე-20 საუკუნის მანძილზე. მან წარმოაჩინა კერძოდ, რომ ბაქტერიოფაგი უნდა იყოს ოპტიმალური მოდელი გენის და გენომის არსის გასაგებად. და მართლაც ბაქტერიოფაგმა ითამაშა გადამწყვეტი როლი მოლეკულური ბიოლოგიის განვითარებაში. ეს ძალიან მარტივი მოდელი სიცოცხლის აღმოჩნდა ოპტიმალური მოლეკულური ბიოლოგიის მიდგომებისთვის, მოლეკულური ბიოლოგიის, რომელიც ცდილობს, რომ გაამარტივოს სიცოცხლის ფენომენი და დაიყვანოს რედუქციონისტული პრინციპი აქვს, დაიყვანოს რაც შეიძლება მარტივ სქემებზე, რომლებიც შესაძლებელი არის ექსპერიმენტულად იქნას ახსნილი და მართლაც ყველა ძირითადი აღმოჩენა მოლეკულური ბიოლოგიის მე-20 საუკუნეში მოხდა ბაქტერიოფაგის მაგალითზე. ზერენმა ვერ მიიღო ნობელის პრემია, რა მე მგონი თვალწები 7 თუ 8 ნობელის პრემია იქნა გაცემული ბაქტერიოფაგების საფუძველზე ამა თუ იმ სიცოცხლის საიდუმლოების აღმოჩენაში. დერელი როგორც თქვი იყო წინასწარმეტყველი, მაგრამ ისიც კი ვერ იწინასწარმეტყველებდა, რომ 100 წლის მერე მისი აღმოჩენიდან ბაქტერიოფაგები განხილული იქნება როგორც ჩვენი პლანეტის დედამიწის ყველაზე უფრო მრავალრიცხოვანი სიცოცხლის ერთეული, რომლებიც უმნიშვნელოვანეს გავლენას ახდენენ ბიოსფეროზე და გლობალურ ბიოგეოქიმიურ პროცესებზე. და ეს პერცეფცია დაკავშირებული იყო მე-საუკუნის ბოლოს ძლიერად ფლუორესცირებული საღებავების განვითარებასთან, რომლებიც საშუალებას იძლეოდნენ, რომ შეღებილიყო პაწაწუნა ვირუსის ნაწილაკი და დანახულიყო ფლუორესცენტულ მიკროსკოპში. აი ეს არის ეხლა ტიპიური სურათი, რომელსაც დაინახავთ ფლუორესცენტულ მიკროსკოპში, სადაც ეს მოზრდილი ლაქები წარმოადგენენ პროკარიოტულ უჯრედებს და აი მიმობნეული პაწაწუნა ნაწილაკები არიან ვირუსები. ასეთმა დაკვირვებებმა, რა თქმა უნდა, საშუალება მოგცა, რომ დაგვეთვალა, რამდენი ვირუსის ნაწილაკი არის ამა თუ იმ, ასე ვთქვათ, ჰაბიტატში და სრულიად მოულოდნელად გავსული საუკუნის ბოლოს აღმოჩნდა, რომ 1 მილiliტრ ზღვის წყალში არის საშუალოდ 500 მილიონ ვირუსის ნაწილაკზე მეტი. და თუ ამას გავკეთებთ ინტეგრაციას მთელ, ასე ვთქვათ, მსოფლიო ოკეანეში, გამოდის, რომ მარტო ოკეანის წყალში არის 10-31 ხარისხად ვირუსის ნაწილაკი. ეს არის ასტრონომიული რიცხვი და ხშირად ამბობენ ხოლმე, რომ თუ წარმოიდგენ, რომ ეს ნაწილაკები ერთმანეთის გვერდზე არის განლაგებული, აი ესეთი წარმოსახვითი ხაზი სიგრძე აღწევს 10 მილიონ სინათლის წელს. შესაძლებლად გეტყვით, რომ ჩვენი გალაქტიკა არის მხოლოდ 100,000 სინათლის წლის დიამეტრის მქონე. ესე იგი, ჩვენ ცხოვრობთ ვირუსების პლანეტაზე და ეხლა ხანს აღმოვაჩინეთ ეს.
აი ამ ასტრონომიული რაოდენობა ვირუსების მასპინძლები არიან ძირითადად პროკარიოტული უჯრედები. მსოფლიო ოკეანეში 99 და 9% ორგანიზმები არიან მიკრობები. ხილულად დანახული ორგანიზმები ძალიან ცოტაა შედარებით მსოფლიო ოკეანეში და აი ეს ასტრონომიული რაოდენობა ვირუსების აინფიცირებს პროკარიოტებს, ბაქტერიასა და არქეას. შემდეგ აღმოჩნდა, რომ დაახლოებით 20% პროკარიოტული მასისა ყოველდღიურად ინფიცირდება ვირუსების მიერ და არის ლიზირებული. ესე იგი, ვირუსები არიან, რის შედეგადაც თავისუფლდება, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი რაოდენობით ორგანული ნაერთები და ამით ვირუსები ძალიან დიდ მნიშვნელობას იძლევენ გლობალური ციკლების დახშირბადის თუ აზოტის. ესე იგი, ძირითადი მოთამაშეები არიან ბიოგეოქიმიურ პროცესებში. როგორც მსოფლიო ოკეანეში რაოდენობა, დაუშვათ ბაქტერიებისა და არქეების, ეს არის ორი პროკარიოტების ზე სამეფო. მე ამ წუთში არ მაქვს საშუალება რომ გელაპარაკოთ არქეებზე, ამისთვის შეიძლება როდისმე თუ ინტერესი იქნება წაგეკითხოს სპეციალური ლექცია. მაგრამ ახლა მინდა ვთქვა, რომ ეს ორივე ზე სამეფოს წარმომადგენლები შედარებად დაახლოებით ერთნაირი რაოდენობით არიან მსოფლიო ოკეანეში. რაც შეეხება ბაქტერიულ ვირუსებს, მათ შესახებ საკმაოდ ბევრი ვიცით და როგორც თქვი 100 წელია უკვე მათ სწავლობენ. თქვენც ალბათ ბევრი იცით ამათ შესახებ, ამათი სტრუქტურა ალბათ ნაცნობი არის თქვენთვის. საკითხი არის, რა არის ვირუსები, რომლებიც აინფიცირებენ არქეებს. და სწორედ ეს არის ის, რასაც მე ვსწავლობ უკვე 20 წელია თითქმის, როგორც გიორგიმ აღნიშნა და მინდა ძალიან მოკლედ მოგიყვეთ ჩემი კვლევის შედეგები. უპირველეს ყოვლისა მინდა ვთქვა, რომ არქეების ვირუსები ეს არის რაღაცა კურიოზი, ან რაღაცა უბრალოდ საინტერესო ფენომენი. არქეების ვირუსები არიან მთავარი მოთამაშეები ბიოქიმიურ პროცესებში. გასულ წელს გარემოს ვირუსოლოგების რამდენიმე ჯგუფთან ერთად შევისწავლეთ არქეების ვირუსების გავლენა გლობალური ოკეანის ფსკერზე, ფსკერის სედიმენტებში. ოკეანის ფსკერი და მისი სედიმენტები ეს არის ჩვენ დედამიწაზე მიკრობიოლოგიური, ასე ვთქვათ, ცხოვრების ყველაზე დიდი რეზერვუარი. და ატლანტიკის, წყნარი ოკეანის, არქტიკული ოკეანის და ხმელთაშუა ზღვის ასე ვთქვათ ყველაზე დაბალ შრეებში, სედიმენტებში აღმოვაჩინეთ, რომ არქეების მიერ გამოწვეული ასე ვთქვათ ლიზისი თავისი მასპინძლების ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის, ვიდრე ბაქტერიების ვირუსების მიერ გამოწვეული ეფექტი და რომ არქეების ვირუსები საშუალოდ ყოველწლიურად ლიზისის შედეგად ანთავისუფლებენ 500 მილიონ ტონაზე მეტ ნახშირს ჩვენ პლანეტაზე. რომ ეს არ არის რაღაცა კურიოზი, ეს არის სერიოზული მოთამაშე ბიოქიმიურ პროცესებში. ჩვენ ვირუსებს ვყოფთ იმ გარემოდან, სადაც ვიცით, რომ არქეა არის აბსოლუტურად დომინირებს მიკრობიოლოგიურ საზოგადოებას, community, მიკრობიოლოგიურ ერთი ესეთი არის ექსტრემალურად ცხელი გარემო, სადაც ხვდებით იქ, სადაც არის აქტიური ვულკანიზმი, აქტიური ტექტონიზმი და აქ ზედაპირზე არის ესეთი ძალიან ცხელი შადრევნები, რომლის ტემპერატურა აღემატება 80 გრადუს ცელსიუსს და სწორედ ესეთი, ასე ვთქვათ, წყაროებიდან სხვადასხვა კონტინენტზე ჩვენ წლების მანძილზე შევაგროვეთ სინჯები სხვადასხვა კონტინენტზე, სხვადასხვა ქვეყნებში და ამ სინჯებიდან გამოყავით ჩვენ ჯგუფში 30
თითქმის 40 სხვადასხვა ვირუსის სახეობა, რომელიც იმდენად უჩვეულოა თავისი ყველანაირი მონაცემებით, მორფოლოგიით, გენომით თუ რითიც, რომ მათ კლასიფიკაციისთვის საერთაშორისო კომიტეტმა შემოიღო 12 ახალი ოჯახი. აი ამ ცოტა რამოდენიმე ათეული ვირუსის კლასიფიკაციისთვის არის შემოღებული 12 ოჯახი და საერთოდ ვირუსოლოგიაში 98 ოჯახი არის შემოღებული ყველა იმ ათასობით ვირუსისთვის, რაც კი დღეისთვის ცნობილია. ნუ ეს ვირუსები აი ხა ცოტას გაგართობთ ამ ვირუსების წარმოჩენით და დავიწყებ მათ მორფოლოგიის ჩვენებას, რომელიც არა მარტო მრავალფეროვანი და თავისებურია, მაგრამ ასევე ძალიან რთულია. და ამის მაგალითი არის ეს ბოთლის ფორმის ვირუსი, რომელიც გამოვყავით ნეაპოლის გვერდზე, ცხელი წყაროებიდან. ვირუსის აი ესეთი უჩვეულო ფორმა გამოწვეული არის გენომის შეფუთვის ძალიან სპეციფიური გზით. ცრფივი ორჯაჭვიანი დნმ არის უკავშირდება კაფსიდის ცილას, რომელიც ახდენს მის კონდენსირებას აი ესეთ ძაბრის ფორმის სხეულში, ის იფარება ლიპიდური გარსით და განიერ ბოლოზე ამ ნაწილაკის ემაგრება 20 სქელი პატარა ფილამენტი, რომელთა ფუნქცია გაუგებარი არის ჩვენთვის ჯერჯერობით, იმიტომ რომ ვირუსი უკავშირდება უჯრედს მისი წვეტიანი მხრით და შეყავს დნმ უჯრედში სწორედ აი ამ წვეტიანი ბოლოს საშუალებით. ასევე ამ ზამბარის ფორმის ვირუსის უჩვეულო სტრუქტურა გამოწვეული არის ძალიან სპეციფიური გზით გენომის შეფუთვის. ამ შემთხვევაში გენომი არის ცრფივი, ესე წრიული ცალძაჭვიანი დნმ-ის მოლეკულა, რომელიც დაფარული არის ასევე კაფსიდის ცილებით და აი ეს ცრფივი ნუკლეოპროტეინის ორი ნაწილი ერთმანეთზე არის გადაგრეხილი თოკის ტიპის, ასე ვთქვათ, სტრუქტურის წარმოქმნით და აი ეს ძაფისებური სტრუქტურა შემდეგ თვითონ გადადის უფრო მაღალი რანგის სპირალში და წარმოქმნის აი ამ ვირუსის, ასე ვთქვათ, ნაწილაკებს. ძალიან უცნაური აღმოჩნდა აი ეს ოჯახი ბიკავდა ვირიდე, რომლის ნაწილაკები უჯრედიდან გამოდიან, როგორც ასე ვთქვათ, თითის ტარის ფორმის ნაწილაკები და შემდეგ აი ამ წაწვეტებიდან ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, გამოყოფენ ფეხებს. და ბოლოს მთელი ვირუსის პოპულაცია ესეთი ორფეხა არის და ეს მორფოლოგიური ცვლილება ძალიან მნიშვნელოვანი ხდება უჯრედის გარეთ, უჯრედისგან დამოუკიდებლად და ერთადერთი მოთხოვნა, რაც აი ამ მორფოგენეს სჭირდება, ეს არის ტემპერატურები, რომლებიც მსგავსია გარემოს ტემპერატურების, იქ სადაც 75 გრადუსის ზემოთ. ნუ კოლექციაში გვაქვს თითის ტარის ფორმის ვირუსები, კოლექციაში გვაქვს ასევე წვეთის ფორმის ნაწილაკები და მე მინდა აღნიშნოთ, რომ აი ეს ფორმა, ეს მორფოლოგია ვირუსების არის სპეციფიური მხოლოდ არქეებისთვის. არც ბაქტერიულ ვირუსებში, არც ეუკარიოტის ვირუსებში არაფერი მსგავსი ჩვენ ჯერჯერობით დანახული არ აქვს. და არქეებისთვის სპეციფიური არის ასევე ცრფივი, ძაფისებრი ვირუსები ორჯაჭვიანი დნმ-ის გენომით. რა თქმა უნდა, ცრფივი ვირუსები ცნობილი არის ეუკარიოტებშიაც, მცენარეებში მაგალითად, ან ბაქტერიებში, მაგრამ ყველა ამ შემთხვევაში გენომი არის ერთჯაჭვიანი დნმ ან რნმ, მაგრამ მხოლოდ არქეებში ჩვენ გვაქვს ასეთი ცრფივი ვირუსები, სადაც დნმ არის ორჯაჭვიანი დნმ. სამ ოჯახში გავერთიანეთ ჩვენ აი ეს ცრფივი ნაწილაკები არქეების, ყველაზე მარტივად არის ორგანიზებული რუდი ვირიდეს ნაწილაკები. მე არ ვიცი რამდენად ხედავთ აი ამ განათებაში ამას ყველაფერს.
ჩანს საერთოდ ვირუსის ნაწილაკი? ხო, ყოველ შემთხვევაში ეს ნაწილაკი არ არის დააფარული არანაირი გარსით და არის მხოლოდ მარტივი ნუკლეოპროტეინი, რომელიც შედგება ორჯაჭვიანი ცრფივი ნუკლეინის მჟავისგან და ერთი ტიპის კაფსიდური ცილისგან, მრავალი კომპონენტისგან. და ეს კაფსიდური ცილა ძალიან უჩვეული არის თავისი სტრუქტურით. ბუდიშს ვიხდი ახლა. უჩვეული არის თავისი სტრუქტურით, რომელსაც აქვს არასტრუქტურირებული ნაწილი ხსნარში, მაგრამ როდესაც ურთიერთმოქმედებს დნმ-თან, ეს არასტრუქტურული ნაწილი, ასე ვთქვათ, ეხება დნმ-ს ძალიან მჭიდროდ და ბოლოს ამ ნაწილაკის ბოლოებზე მაგდებიან სამი წვრილი ძაფისებრი წარმონაქმნები. ოდნავ უფრო რთულად არის აგებული შემდეგი ოჯახის ლიპოტრიქს ვირუსების ნაწილაკები. აქ არის ორი ტიპის კაფსიდის ცილა, რომელიც სტრუქტურულად ერთმანეთს საკმაოდ გავს და გავს სტრუქტურით კაფსიდურ ცილას წინა ოჯახისა. აქაც ჩვენ ეს კაფსიდური ცილები უკავშირდებიან დნმ-ს, მჭიდროდ ეხებიან მას და ამ შემთხვევაშიც ახდენენ მის კონდენსაციას ესე ჯოხის ფორმის ნუკლეოპროტეინის სტრუქტურაში, რომელიც ამ შემთხვევაში იფარება ლიპიდური გარსით და ამ ნაწილაკის ბოლოებზე მაგდება ესეთი კაუჭის მაგვარი სტრუქტურები სპეციფიურად იმისთვის, რომ ვირუსმა ასე ვთქვათ დაიჭიროს მასპინძელი და მასპინძელთან ასე ვთქვათ ურთიერთობის შედეგად, მასპინძლის წარმონაქმნებთან ურთიერთობის შედეგად ეს კაუჭები, როგორც ხედავთ, ესე პირდაპირ იკეცება და იჭერს ვირუსს საკმაოდ მაგრად მიმუს მასპინძლის უჯრედზე. კიდევ უფრო რთულად არის აგებული მესამე ოჯახის ცრფივი ვირუსების მესამე ოჯახის ვირიონები. ამ შემთხვევაშიც ცრფივი დნმ უკავშირდება ორი ტიპის კაფსიდურ ცილას, რომელთა სტრუქტურა სრულად განსხვავებული არის წინა ორი ოჯახის კაფსიდური ცილების სტრუქტურისგან და ამ შემთხვევაში ნუკლეოპროტეინი იფარება მესამე კაფსიდური ცილისგან შემდგარი, ასე ვთქვათ, შრით, რომლის ზედაპირზე ბოლოს თავდება ლიპიდური გარსი და ისევ ამას ებმება სპეციფიური ბოლო სტრუქტურები ტერმინალზე მასპინძელთან ურთიერთმოქმედების. მინდა აღნიშნო, რომ ესეთი სამფენოვანი სტრუქტურა, როდესაც შიგნით მოთავსებული არის ნუკლეოპროტეინის სპირალი, დაფარული ცილოვანი მატრიქსით, რომელიც აკავშირებს ნუკლეოპროტეინს გარე ლიპიდურ შრესთან, ესეთი გადაწყვეტა სტრუქტურის ძალიან გავს სტრუქტურას ერთჯაჭვიანი RNA-ის ვირუსების, ფილოვირუსების, როგორც ებოლა, როგორც მარბურგი და ეს დაკვირვება აჩვენებს, რომ მსგავსი არქიტექტურული, ასე ვთქვათ, გადაწყვეტა ევოლუციურად არადაკავშირებულ ვირუსებში მოხდა რამდენჯერმე დამოუკიდებლად ბიოსფეროში. და ერთი კიდევ მაგალითი იმისი, რომ ერთჯაჭვიან RNA ვირუსებს და არქეების ორჯაჭვიან DNS ვირუსებს აქვს მსგავსი არქიტექტურული გადაწყვეტა, წარმოადგენს აი ამ გლობულო ვირიდეს სპერული ვირუსები, რომელიც დაფარული არის ლიპიდური გარსით. შიგნით მოთავსებული არის ნუკლეოპროტეინი სპირალურ ფორმაში და ეს სტრუქტურა პრინციპში იგივე არის, რაც პარამიქსო ვირუსების სტრუქტურა, ერთჯაჭვიანი ადამიანის პათოგენების სტრუქტურა. ცოტა უფრო რთულად არის აგებული სტრუქტურა აი ამ გლობულური ვირუსის, აი სხვადასხვა ბოლო დამატება ჩვენ კოლექციაში ეს აღწერამ ვირუსის გამოქვეყნდა ამ კვირაში ჯონალ-ბაიოლოჯის მართლა ბოლო დამატებაა ჩვენ კოლექციაში. ხედავთ, რომ ვირუსი არის შემოფარგლული იკოზაედრული გარსით, რომლის შიგნით არის სფერული, ასე ვთქვათ,
ბურთი და აი ამ ბურთში მოთავსებული არის ძალიან სპეციფიურად ორგანიზებული ორჯაჭვიანი დნმ. არ ვიცი მოასწრეთ თუ არა დანახვა, მაგრამ საკმაოდ უჩვეულოდ არის ორგანიზებული დახლართული აი ეს ცრფივი ორჯაჭვიანი დნმ ამ უჯრედში. კოლექციაში გვაქვს ასევე ბაცილის ფორმის ვირუსები ასიმეტრიული გვერდებით, ერთი რომელიც არის წაწვეტებული, მეორე მორგვალებული. ეს არის ამჯერად ამ ვირუსის, ასე ვთქვათ, სტრუქტურის რეკონსტრუქციის მცდელობა. ძალიან უჩვეულოდ არის დაალაგებული ცილები კაფსიდის ამ ვირიონში, არ ვიცი, სქემატურად ესე არის წარმოდგენილი. ესე აქაც ყველაფერი ძალიან უჩვეულოა და ერთადერთი ვირუსი ჩვენ კოლექციიდან, რომელიც გავს რაღაცას, რომელიც ჩვენ ვიცით ბაქტერიული ვირუსებიდან, ეს არის აი ეს იკოზაედრული ვირუსი, რომელიც ძალიან გავს ძალიან ბევრი მონაცემით ბაქტერიულ ვირუსებს, ბაქტერიოფაგებს, ტექტივირიდე და კორტიკოვირიდე ოჯახებიდან. ისეთივე სტრუქტურის კაფსიდური ცილა აქვს ამ ვირუსს და ისევე როგორც ეს ბაქტერიული ვირუსები, მისი მორფოგენეზი ხდება ისე რომ ჯერ პირველად წარმოიქმნება კაფსიდი და მერე ასე ვთქვათ შიშველი დნმ იტენება ვირუსის მიერ კოდირებული მოლეკულური მოდულის მიერ. ყველა სხვა ოჯახში, რომელიც ახლა მე წარმოვადგინე, მორფოგენეზი მისდევს ალტერნატიულ გზას, როდესაც პირველად გენომი იფარება კაფსიდური ცილებით და შემდეგ ამ კაფსიდური ცილების თვისებების მიხედვით ეს ნუკლეოპროტეინი იკეცება სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სტრუქტურებში, რომელიც ბოლოს და ბოლოს განსაზღვრავს ვირიონების სრულიად უჩვეულო და მრავალფეროვან სტრუქტურას. ეხლა ეს ყველა ცილა, ყველა ვირუსი, რომელიც მე წარმოგიდგენე, სულ ყველა ძალიან უჩვეულო გარემოში ცხოვრობს. ესე იგი, როგორც აღნიშნე, ტემპერატურები არის 80 გრადუსზე მეტი და pH-ის მნიშვნელობები არის ძალიან დაბალი. და პრაქტიკულად ეს ყველა ვირუსი ცხოვრობს მდუღარე მჟავაში. და როგორ ახდენენ ეს ვირუსები, როგორ განპირობებენ ეს ვირუსები მის გენომის, დნმ-ის, ასე ვთქვათ, გადარჩენას აი ესეთ პირობებში, ჩვენ გავარკვიეთ, როდესაც დავიწყეთ რეკონსტრუქცია ერთ-ერთი ვირიონის, ეს არის ეს, ასე ვთქვათ, გარსის გარეშე ჯოხისებური წევრი, რუდივირიდე ოჯახისა, ეგელმანთან ერთად სტრუქტურა იქნა რეკონსტრუირებული 3.9 ანგსტრემის გარჩევითობით. ეს არის გვერდითი ხედი სტრუქტურაზე, ეს არის ჭრილი ვირუსის სტრუქტურისა, სადაც ჩანს შინაგანი მხარე ვირუსის ღრუ, რომელიც სრულიად დაფარული არის კაფსიდური ცილის ალფა სპირალებით. და ეს იმდენად მჭიდროდ უკავშირდება კაფსიდური ცილები დნმ-ს, რომ პრაქტიკულად დნმ-ს მიუღწევას ხდის ნებისმიერი ხსნარისთვის. დნმ ასეთ სიტუაციაში არის, ასე ვთქვათ, მშრალ ფორმაში, მიუღწევადი ნებისმიერი. პირველად მოახერხდა ამ ვირუსის მაგალითზე დანახვა თუ როგორი არის დნმ ვირუსში, საერთოდ ნებისმიერ ვირუსში. ეს არის რეკონსტრუქცია. ეხლა სადაც თქვენ ხედავთ დნმ-ის ჯაჭვს, სრულიად მოულოდნელად აღმოჩნდა, რომ დნმ არის A ფორმაში. A ფორმა იქნა აღმოჩენილი როზალინ ფრანკლინის მიერ და აღწერილი 1953 წელს. ეს იყო პირველი დნმ, რომელიც იქნა, ასე ვთქვათ, გაშიფრული და რეკონსტრუირებული. მაგიტომაც ქვია A ფორმა, მაგრამ ითვლებოდა, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, ბიოლოგიაში, სიცოცხლეში გამოყენებული და თუ თქვენ გარშით სახელმძღვანელოებს ყველგან ნახავთ, რომ A ფორმა დნმ ეს არის არტეფაქტი კრისტალიზაციის. არაფერის, აი ეს ფორმა დნმ-ის არსებობს და გამოიყენება სიცოცხლეში, როგორც ჩვენ ეს ვნახეთ ამ ვირუსის მაგალითზე. მეტიც აღმოჩნდა, რომ A ფორმა დნმ-ის ძალიან გავრცელებულია
იმ პირობებში, როდესაც დნმ უნდა იყოს დაცული ძალიან აგრესიული გარემოსგან და დავუშვათ აღმოჩნდა რომ ბაქტერიების სპორებშიც დნმ თურმე აფორმით არის. სხვა ვირუსებშიც, რომელსაც მე ხარ მოგახსენეთ თავს, აღმოჩნდა რომ დნმ არის აი ამ ფორმაში. გენომები ამ ჩვენ ვირუსების კოლექციას აქვთ ცვივიც და სხვადასხვა გადაწყვეტაა თუ როგორ შეიძლება რომ შეინარჩუნოს ესე იგი ბოლოები ამ ცვივი დნმ-ის ინტაქტური არის ასევე წრიული გენომები. გენომების ზომა საკმაოდ მცირეა. დავუშვათ კოლექციაში ესე ყველაზე დაბალი, ყველაზე მცირე გენომი არის 5.2 კილო წვილი და ფუძე წვილი, რომელიც არის ყველაზე პატარა გენომი საერთოდ რაც არსებობს. მეორე მხრივ ერთჯაჭვიანი დნმ ძალიან გრძელი არის, 25,000 ნუკლეოტიდია. ესეც ასე ვთქვათ, რეკორდსმენი არის უკვე ერთჯაჭვიანი გენომების უკვე სხვა მიმართულებით. ისევე როგორც მორფოლოგია ამ ვირუსების, ასევე მათი გენომები აღმოჩნდა სრულიად უჩვეულო. და მათი გენების 92% არაფერს მსგავსებას არ ამჟღავნებს არსებულ გენომებთან მონაცემების ბაზაში. მეტის, ბევრი ვირუსი არის, ასე ვთქვათ, terra incognita, რომელსაც არც ერთი გენი არ გააჩნია ისეთი, რომელიც შეიძლება, ასე ვთქვათ, იქნას გამოცნობილი და ესე თავისებურება ამ გენომების ძალიან კარგად არის ასახული ამ მოდულურ ჰიერარქიულ მიჭირს ნეტვორკის თქმა ქსელზე, სადაც ყველა ათასობით ორჯაჭვიანი დნმ ვირუსული ჯგუფდება ერთად და აი ამ ჰიპერთერმოფილური ვირუსების გენომები მათგან სრულიად ცალკე არის განლაგებული აი ამ მოდულურ სქემაზე. ასეთ პირობებში, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია ივარაუდო თუ რა ფუნქცია აქვს იმ გენებს, რომელსაც ეს ვირუსები აკოდირებენ და ერთ-ერთი გამოსავალი ამისთვის ჩვენ ჩავთვალეთ, რომ იქნებოდა ამ გენების მიერ კოდირებული ცილების სტრუქტურების გარკვევა, იმიტომ რომ იგულისხმება, რომ მესამეული სტრუქტურა ეს ასე ვთქვათ, უფრო კონსერვატიული არის ვიდრე პირველადი სტრუქტურა და თუ შენ იცი როგორი არის მესამეული სტრუქტურა, შეგიძლია მიხვდე როგორი არის ამ ცილის ფუნქცია. და რამოდენიმე ჯგუფთან ერთად დავიწყეთ ასე ვთქვათ სტრუქტურული გენომის პროექტები. ათობით ცილის კრისტალური სტრუქტურა იქნა გაშიფრული, მაგრამ აქაც ძალიან რამოდენიმე შემთხვევა იყო, სადაც ჩვენ სტრუქტურა მესამეულმა მოგვცა საშუალება ფუნქცია გაგვერკვია. უმეტეს შემთხვევაში თვითონ ეს ცილები სრულიად უჩვეულო სტრუქტურას ამჟღავნებდნენ, ისე რომელიც მანამდე დავუშვათ სტრუქტურულ ბიოლოგიაში ცნობილი არ იყო. ასეთ პირობებში როგორ გინდა მიხვდე, რას აკეთებენ ეს ცილები? ვიგულისხმეთ, რომ შეიძლება მიზეზი იყოს ის, რომ ამ ვირუსებს აქვთ ისეთი თავისებურებები სიცოცხლის ციკლის, რომელიც სხვა ვირუსებში არ არსებობენ. და ამიტომაც ეს ცილები აკეთებენ, ასე ვთქვათ, ასრულებენ ფუნქციას ჩვენთვის ჯერჯერობით უცნობს. და ეს მართლაც ესე აღმოჩნდა და ამის ილუსტრაცია მე მინდა ახლა გავაკეთო ერთი ვირუსის სიცოცხლის ციკლის ცოტა უფრო დეტალური აღწერით. ეს ვირუსი არის ეს ეს არის ეს ისევ და ისევ გარსის გარეშე ჯოხისებური ვირუსი და ეს არის მისი მასპინძელი სულფილობუსი. ძალიან პოპულარული არქია, რომელთანაც გიორგისთან ერთადაც ვმუშაობდით რამდენიმე წლის წინ და არ ჩანს აქ, მაგრამ ზედაპირი ამ არქეონის უჯრედის დაფარული არის წარმონაზარდებით, ძალიან გრძელი წარმონაზარდებით. და სწორედ თურმე აი ამ წარმონაზარდების წვეთს უკავშირდება ვირუსი თავისი სამი, ასე ვთქვათ, საცერთი თითით. ეს არის კრიოელექტრონ მიკროსკოპული რეკონსტრუქცია ცილის ურთიერთობისა მის მასპინძელთან. აი ამ რეკონსტრუქციაზე, ამ ასე ვთქვათ, ელექტრონ მიკროგრაფზე ვირუსი არის შეფერილი წითლად
მწვანეთ არის ესე იგი უჯრედის წარმონაქმნი და ლურჯად არის ის სამი თითი, რომელიც ვირუსის ასე ვთქვათ რომელიც საშუალებითაც ვირუსი ძალიან მტკიცედ იჭერს უჯრედის წარმონაქმნს. ამის მერე ძალიან მალე ვირუსი ჩამოსრიალდება, თუ შეიძლება ესე ვთქვათ, ზედაპირამდე მასპინძლის და შეყავს მასპინძელში თავისი დნმ, რომელიც იქვე იმ წუთში, წამებში ტრანსკრიბირდება ორივე მხრიდან, ნუ დნმ არის წრფივი. შემდგომ, ასე იგი, სიცოცხლის ციკლში ორივე ყველა გენი ტრანსკრიბირდება ერთნაირად. ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ ვხედავთ დროის მიხედვით რეგულაციას, რომელიც ჩვეულია არის, რომელსაც შეჩვეულები ვართ ბაქტერიული ვირუსებიდან და ყველაზე უფრო ასე ვთქვათ აქტიური ტრანსკრიფცია არის ორი იდენტური გენის, რომელიც მოთავსებული არის გამეორებად ნაწილებში წრფივი გენომის. ეს ცილა კრისტალდებოდა ესე იგი ჰეპტამერის სახით და აღმოჩნდა, რომ სპეციფიურად ურთიერთდება მასპინძლის რეპლიკაციის აპარატს და RNA პოლიმერაზის სამ სუბერთეულს და პრაქტიკულად განსაზღვრავს იმას, რომ მასპინძლის რეპლიკაციის მექანიზმი და ტრანსკრიფციის მექანიზმი თავს ანებებს მასპინძლის დნმ-ს და სპეციფიურად ახდენს ვირუსის გენომის ტრანსკრიფციას და რეპლიკაციას. ნუ აქ უნდა აღნიშნო, რომ ვირუსები არც დნმ და არც RNA პოლიმერაზას არ აკოდირებენ და აი ესეთი ძალიან მარტივი გზით ახდენენ მასპინძლის მთელი მოლეკულური მექანიზმების გადართვას თავისი ინტერესების მიხედვით. მასპინძლის მხრიდან რეაქცია შევისწავლეთ ღრმა სიკვენირებით ტრანსკრიპტების და როგორც ხედავთ, ინფექცია, აი აქ ესე იგი ეს არის აი მომენტი ინფიცირების, მომენტალურად იწვევს ტრანსკრიფციის, ასე ვთქვათ, შეცვლას. 50% გენების მომენტალურადვე ცვლის თავისი ტრანსკრიფციის, ასე ვთქვათ, ბოდიშიხტი. დაახლოებით აი ამ 50% ამ გენებიდან არის აქტივირებული და 50% არის, ასე ვთქვათ, დათრგუნული. და აქტივირებული გენებიდან ყველაზე აქტიური არის ტოქსინ-ანტიტოქსინის სისტემები და CRISPR-Cas სისტემები, რომლებიც ახლა ძალიან პოპულარული არის და ეს იყო პირველი შემთხვევა, როდესაც ჩვენ მართლა დავინახეთ, რომ ვირუსის ინფექცია არქეებში იწვევს CRISPR-Cas სისტემის აქტივირებას. ეს ყველაფერი ხდება 9 საათის მანძილზე ინფიცირების მერე სრულიად მოულოდნელად აღმოჩნდა, რომ მასპინძელში სრულებით არ არის დარჩენილი უჯრედის ქრომოსომა. მთლიანად არის დაშლილი და ერთადერთი დნმ, რაც არსებობს მასპინძელში, ეს არის ვირუსული დნმ. და რა ხდება მერე, ეხლა გაჩვენებთ მე თქვენ ძალიან მარტივი, მაგრამ ინფორმატიული მულტიპლიკაციის სახით, რომელიც გააკეთა ჩვენი თანამშრომელის მოსწავლემ, სკოლის მოსწავლემ, აი ესეთი სკოლის მოსწავლეებიც არსებობენ. აი ეს არის ესე იგი ვირუსი, რომელიც მიდის მასპინძელთან, შეყავს დნმ რეპლიცირდება, ხდება ვირუსის ნაწილაკების აწყობა კაფსიდის ცილებთან ურთიერთმოქმედების შედეგად და ამის პარალელურად უჯრედის ზედაპირზე წარმოიქმნება ესეთი პირამიდული წამონაზარდები. ეს არის 7 სახიანი პირამიდა, 7 სიმეტრიის პირამიდა, რომელსაც ჩვენ ვუწოდოთ VIP, ვირუს ასოციაციური პირამიდები და ვირუსის სიცოცხლის ციკლის ბოლოს ეს პირამიდები იშლება, როგორც ესე ყვავილის, ასე ვთქვათ, ფოთლები და ვირუსი გამოდის გარეთ. ეს არის მულტიპლიკაცია და ეს არის უკვე ახლა ნამდვილი სურათი, ეს არის უკვე კრიო ელექტრონ მიკროსკოპით რეკონსტრუქცია უჯრედის ვირუსის ინფიცირებული უჯრედის ვირუსის, ასე ვთქვათ, სიცოცხლის ბოლო სტადიაზე, როდესაც შვიდწახნაგა პირამიდები, რომელსაც ჩვენ ვუწოდოთ VIP-ს, არიან სრულიად გახსნილი და მათი მეშვეობით ვირუსი ტოვებს უჯრედს, ის ნაწილაკები, რომლებიც არიან გარეთ, არიან შეფერილი, ასე ვთქვათ, აი ამ მოლურჯო ფერით და ვარდისფერი არის ჯერ კიდევ ნაწილაკები უჯრედის შიგნით.
ეხლა მე ცოტა გადახვევა მინდა ყველაფერსგან ერთი ფილოსოფიური, ასე ვთქვათ, კითხვა დავსვა, რომელზეც შეიძლება თქვენ მიპასუხოთ. აი რა არის ეს ბიოლოგიური ერთეული, რომელსაც არა აქვს არის ეს უჯრედი მასპინძელის, მას არ აქვს თავისი ქრომოსომა. ქრომოსომა მისი სრულიად დაშლილია. მისი ზედაპირი აბსოლუტურად მოდიფიცირებული არის ვირუსის მიერ თავისი, ასე ვთქვათ, ინტერესების მიხედვით. მასპინძელი არ არის ეს. ეს არის პრაქტიკულად, რომ ვთქვათ, ესე იგი არის ჰორორის ფილმი, როდესაც მასპინძლის უჯრედში ჩასახლდა რაღაცა, ესე იგი სრულიად უცხო, ვითომ იმისის სახე დაიტოვა, მაგრამ სრულიად სხვა ფუნქციას ასრულებს. ესე იგი, გადაიყვანა მასპინძელი, ასე ვთქვათ, თავისი ინტერესების სფეროში და გადააკეთა მასპინძელი, ასე ვთქვათ, ფაბრიკად ვირუსების წარმოების. და ამას რატო ვახსენებ ახლა მე? იმიტომ რომ არის ახლა, ასე ვთქვათ, აზრი, ტენდენცია, რომ ვირუსის ნამდვილი სახე წარმოაჩინონ როგორც ის რაც ხდება მასპინძელ უჯრედში ინფიცირების შედეგად. ესე იგი, ვირუსი ეს არ არის ნაწილაკი, რომელიც, ასე ვთქვათ, რომელშიც შეფუთული არის დნმ, არამედ ვირუსი არის ის, რაც ხდება მასპინძელში ინფიცირების შედეგად. ამას ეს პირველად გააჟღერეს ეუკარიოტული უჯრედების მაგალითზე, როდესაც დაინახეს სპეციფიური ფაბრიკები იმისთვის, რომ დაუშვათ მიმივირუსი ან სხვა ეუკარიოტული უჯრედების შეიქმნას. ეს ფაბრიკები ფიზიკური ერთეულია და ამ შემთხვევაში და თქვენს რომ სწორედ ეს ფაბრიკები არის ის, რაც არის ვირუსი და ამ შემთხვევაში ჩვენ უკვე ვთვლით, რომ აი მთელი უჯრედი არის, ასე ვთქვათ, გადაკეთებული ვირუსების ფაბრიკად. კი ბატონო. დიახ. დიახ. იცით რა, მასპინძელი, რასაც ჩვენ ვეძახით, ასე ვთქვათ, უჯრედს, ამ მომენტში აღარ არსებობს, მკვდარია, სრულად აღარ არსებობს, არაფერი არ არის მასპინძლიდან აქ დარჩენილი. და ეს არის ვირუსის ფაბრიკა. ესე იგი, ეს არის ფაბრიკა, სადაც ეს ვირუსები კეთდებიან, გამოდიან და ბოლოს ამ ფაბრიკას ერევა თავისი, ასე ვთქვათ, მასალა რისგანაც ამ ვირუსს აკეთებს და თავდება ფაბრიკა, იხურება. და ეს უჯრედი უკვე აღარ არსებობს. ესე იგი, ეს ყველაფერი არის წარმოსახვითი, რა თქმა უნდა, ხო, ჩვენ ვერ დავარქვევთ ამას ყველას, მაგრამ რა მინდა ვთქვა, რომ ის, რასაც ჩვენ ვეძახით ვირუსს, ეს არის ვირუსის ცხოვრების ციკლის ვეგეტატიური ნაწილი. როდესაც ის, ასე ვთქვათ, დადის გარემოში, ასე ვთქვათ, დაძინებულ მდგომარეობაში, როგორც ბაქტერიული სპორა. ამ შემთხვევაში ის ცოცხლდება და აკეთებს რაღაცას, რაც არ არის უჯრედი. და ის, რასაც აკეთებს, ამას შეიძლება დაუძახოთ ვირუსი. ამას ყველაფერს რატო ვამბობ? იმიტომ რომ თუ ჩვენ ჩავთვლით, რომ ეს არის ვირუსის ნამდვილი სახე, მაშინ უნდა ჩავთვალოთ, რომ ვირუსი ეს არის ცოცხალი ორგანიზმი. ეს ვირუსი და ეს დებატი იმის შესახებ, რომ ვირუსი ცოცხალია თუ მკვდარია, აქ უკვე აზრს კარგავს, თუ ეს არის ვირუსი, ვირუსი არის ცოცხალი. და სიცოცხლის ორი ფორმა არსებობს, უჯრედი და ვირუსი, რომელთა რა თქმა უნდა ანტაგონიზმი, როგორც ჩვენ ვთვლით და რამოდენიმე ესეში დავწერეთ, ეს არის, ასე ვთქვათ, ევოლუციის ძირითადი მოტორი და ყოველგვარი სიახლის შემომტანი ევოლუციაში. ყოველთვის ყოველთვის კაცობრიობასაც რო გადახედოთ, ყოველგვარი ტექნიკური სიახლეები შემოდიან, ასე ვთქვათ, ომის პერიოდში. ამას თავი დავანებოთ, ეხლა ცოტა შორს წაგვიყვანს. დავბრუნდეთ იმაზე, რომ აი ეს პირამიდები, რომლებიც მე ავწერე, არსებობენ, ესე იგი, შეკრული სახით, როგორც წახნაგა პირამიდა და არსებობს ღია სახით. აღმოჩნდა, რომ ორივე ამ სახით ეს პირამიდა ჩვენ შეიძლება გამოვყოთ მასპინძელი უჯრედის მემბრანული ფრაქციიდან. და ქონდა რა ესე იგი, ასე ვთქვათ, გასუფთავებული მემბრანებიდან შესაძლებელი იყო გვეჩვენებინა რა არის მისი შემადგენელი ნაწილი. და აღმოჩნდა, რომ ერთადერთი ცილა, რომელიც აი მაგიუში წახნაგა პირამიდას ქმნის, ეს არის ვირუსის მიერ კოდირებული ძალიან მოკლე ცილა, ძალიან მოკლე ტრანსმემბრანული სეგმენტით და ძალიან მოკლე 3 ალფა ჰელიქსით. და აი ეს არის მაგალითი იმისა, რომ შესაძლებელი არის, რომ ვირუსის გენები ისეთ ფუნქციას ასრულებენ, რომელსაც ჩვენ ჯერ არ ვიცით. აი ეს მექანიზმი ვირუსის გამოსვლის უჯრედიდან სრულიად ახალია. ჩვენ არ ვიცით ესეთი მაგალითები სხვა სისტემებში და ესეც არის, ესე იგი, მაგალითი იმისა, რომ ბევრი გენი უცნობი ფუნქციით უცნობ ფუნქციებსაც ასრულებს.
აღმოჩნდა, რომ მრავალი ვირუსი, რომელსაც არ აქვს გარსი, სწორედ აი ამ პირამიდებს ხმარობს უჯრედიდან გამოსასვლელად. მაგრამ დიდი რაოდენობა ვირუსების არქეების, რომელიც მე წარმოგიდგენთ, დაფარული არის ლიპიდური გარსით. და როგორ ხდება მათი გამოსვლა უჯრედიდან? გაჩვენებთ ახლა აი ამ თითის ტარის ფორმის ვირუსის მაგალითზე. აღმოჩნდა, რომ ვირუსის გამოსვლა მასპინძლიდან ხდება ვირუსის მორფოგენეზის ბოლო ეტაპზე. აქ არის ვირუსის ნუკლეოპროტეინი წითლად შეღებული, როგორც ხედავთ, ესე გამოდის, არ ვიცი სწორი სიტყვა როგორ ვიხმარო, უჯრედიდან პერფორაციას უკეთებს ეს ლეიერს უჯრედის და მემბრანულ ფაქციას ასე გამოჭიმავს, რის ქვემოთაც თვითონ თავსდება. აი სხვადასხვა ძალიან კარგად არის მე მგონი აი ამ ანიმაციაზე დაინახავთ როგორ გამოდის ვირუსი. ხედავთ, რომ აი ეს მემბრანას უახლოვდებიან წითელი ნუკლეოპროტეინის ძაფები და ბოლოს ეს ყველაფერი ასე ვთქვათ გამოვურცავს მემბრანას და გამოდის გარეთ. ბოლოს ხდება ნელ-ნელა ამ კავშირის გაწყვეტა ვირუსის ნაწილაკსა და უჯრედის შორის და ბოლოს ეს კავშირი მთლიანად წყდება და ვირუსი გამოდის გარეთ. აი ესეთი მექანიზმი ლიპიდებით დაფარული ვირუსების გამოსვლისა მასპინძელი უჯრედებით არის ზუსტად ანალოგიური იმისი, რაც ხდება ეუკარიოტულ უჯრედში ლიპიდებით დაფარული ცილების ეგრესიის დროს. დაუშვათ ისეთი ძლიერ პათოგენური ვირუსები, როგორც არის HIV, მაგალითად ზუსტად ამ მექანიზმით გამოდიან მასპინძლის უჯრედიდან და რაც მთავარია, ორივე შემთხვევაში მოლეკულური პრინციპები აი ამ გამოსვლის არის ძალიან მსგავსი. ორივე შემთხვევაში უჯრედის რეპლიკაციის მექანიზმი, ესკორტ სისტემა არის ჩართული ამ ბადინგ როგორ უნდა ვთქვა ქართულად. ნუ აი ამ ვირუსის გამოსვლის და ერთნაირი არის თვითონ მექანიზმი, მოდელი და ძალიან მსგავსი არის ის მოლეკულური მექანიზმები, რომლებიც ამას აკეთებენ ეუკარიოტებშიც და არქეებშიც. ეხლა თუ მაქვს ცოტა დრო დარჩენილი, მინდა ვილაპარაკო რას ვიგებთ ვირუსების ევოლუციის შესახებ იმ დაკვირვებებიდან, რაც ეხლა მე ძალიან მოკლედ მოვახსენეთ თქვენ. ნუ იმის მერე რაც განვითარდა მოლეკულური ფილოგენია და კარლ უზმა აღმოაჩინა არქეები, ცოცხალი სამყაროს ევოლუციური ისტორია მუდმივად განიხილება ამ სამ ტოტიანი ფილოგენეტიური ხის ფარგლებში. ხდება მოლეკულური თვისებების შედარება არსებული ორგანიზმებიდან, აი ამ სამ ასე ვთქვათ ზესამეფოში და ამით შესაძლებელი არის, რომ ასე ვთქვათ ჩავიხედოთ, ესე იგი რეტროსპექტიულად ვნახოთ რა ხდებოდა ევოლუციის ძალიან ადრეულ ეტაპებზე. შესაძლებელი არის, რომ აღდგენილ იქნას წინაპრის თვისებები ამ შედარებების გზით და შეიძლება დავეშვათ კიდეც იმ ჰიპოთეტიურ წინაპარზე, რომელსაც ლუკა ეწოდება, ეს არის უნივერსალური წინაპარი, რომელიც ასე ვთქვათ წინ უსწრებდა სამი ზესამეფოს გაყოფას ერთმანეთისგან და ეს მოხდა როგორც ივარაუდება 3.5 მილიარდი წლის წინ. ის ვირუსები, რომლებიც ახლა მე წარმოგიდგინეთ, აინფიცირებს არქეის ზესამეფოს ერთ ნაწილს, რომლის წარმოადგენლები სულ ყველანი არიან ექსტრემალურად თერმოფილები. ცნობილი არის ასევე არქეის ზესამეფოს მეორე ფილოგენეტიური ჯგუფის, ხო, რაც მთავარია ამ შემთხვევაში ნათელი არის, რომ ეს ვირუსები ყველაფრით, რაც თქვენ მოგიყევით, განსხვავდებიან ბაქტერიების ვირუსებიდან და განსხვავდებიან ეუკარიოტული ვირუსებიდან. ესე ყველა თვისება, რაც ესე იგი ჩვენ ეხლა აღვნიშნეთ, ყველა განსხვავებულია. არქეებში ცნობილი არის ვირუსები, რომლებიც აინფიცირებენ მეორე, ასე ვთქვათ, ფილოგენეტიურ ჯგუფს, ეურიარქეოტას და ისინი მასპინძლად იყენებენ ექსტრემალურად ჰალოფილურ არქეებს. ძალიან დიდი პროცენტი ამ ვირუსებისა გავს თავისი გენომებითაც და თავისი აღნაგობითაც ბაქტერიულ უჯრედებს. ეს არის ტიპიური ბაქტერიული ვირუსები, მიო, სიფო და პოდოვირიდეს ოჯახებიდან. ჩვენ ვიგულისხმეთ, რომ ეს შეიძლება იყოს ძალიან
bias, როგორ უნდა ვთქვა, bias, ძალიან ესე იგი სპეციფიური გამოყოფის მეთოდით, როდესაც ყველა ვირუსი ესეთი იყო გამოყოფილი plug test-ის. ნუ ყოველ შემთხვევაში ძალიან სპეციფიური გამოყოფის ტესტები და არ ასახავს მართლა ვირუსების მრავალსახეობას იქ, სადაც ექსტრემალურად ჰალოფილური არქეები დომინირებენ. და ამისთვის ნახეთ და წავედით სენეგალში, სადაც აი ამ რედბა ტბის მარილიანობა მშრალი სეზონის ბოლოს არის თითქმის გაჯერებულ მარილთან ახლოს და სადაც მიკრობები ძირითადად კი პრაქტიკულად მხოლოდ არიან ექსტრემალურად ჰალოფილური არქეები. და ნახეთ, რომ ამ ვირუსებს აი ამ გარემოში აქვთ თითქმის ყოველთვის ისეთი უჩვეულო სტრუქტურები, როგორიც იმ ვირუსებს, რომელსაც ჩვენ ვპოვლობთ, ასე ვთქვათ, ძალიან ცხელ წყლებში და ძალიან პატარა პროცენტი იყო ტიპიური ბაქტერიული ვირუსები მათ შორის. ერთი სიტყვით, რომ ესე იგი არ გამეგრძელდეს სიტყვა, მინდა ვთქვა, რომ არქეების ვირუსები მართლა აღმოჩნდა რაღაცა ძალიან სპეციფიური და აღმოჩნდა, რომ სამივე ზესამეფოს აქვს თავისი სპეციფიური ვირუსული, ასე ვთქვათ, რეპერტუარი. და ამან, ესე იგი, პრაქტიკულად არქეების ვირუსების კვლევამ დაასრულა ბიოსფეროს დაყოფა სამ ნაწილად. მიუხედავად ამისა, არსებობს ვირუსები, დაუშვათ შეუფუთავი იკოზაედრული ვირუსები, რომლებიც აინფიცირებენ მასპინძლებს სამივე სამეფოდან. ნუ ამის ახსნაზე, რა თქმა უნდა, შეიძლება ბევრი ვისაუბროთ, მაგრამ მინდა ვთქვა, ყველაზე უფრო ასე ვთქვათ, რეალისტური ჰიპოთეზა, რომელიც აი ამ დაკვირვებას ხსნის, ის არის, რომ წინაპრები ამ ვირუსებისა, აი ამ შეუფუთავი ვირუსებისა არსებობდნენ ჯერ კიდე პრებიოტურ, ასე ვთქვათ, დროს 3.5 მილიარდი წლის წინ, სანამ მოხდებოდა დაყოფა ამ სამი სამეფოსი ერთმანეთისაგან. და რა თქმა უნდა, ჩვენ თუ ვუშვებთ, რომ შესაძლებელი არის, რომ აი ესეთი ვირუსები ყოფილიყვნენ ამ პრებიოტურ გარემოში, მაშინ შესაძლებელი არის, რომ ვიგულისხმოთ კიდევაც, რომ აი მთელი ეს ვირუსების მრავალფეროვნება, რასაც ჩვენ ახლა ვპოულობთ ექსტრემალურად თერმოფილურ არქეებში და საერთოდ არქეებში, ესე იგი, ამათ თუ ყველას ყავდა წინაპარი, ესე იგი, პრებიოტურ, ასე ვთქვათ, გარემოში 3.5 მილიარდი წლის წინ. თუ ეს მართლა ესეა, მაშინ გამოდის, რომ ძალიან ადრე პრაქტიკულად პრებიოტულ გარემოში პრებიოტულ გარემოში შეიძლება წარმოიდგინოთ, როგორც რაღაცნაირად ლაბორატორია, იმისი, რომ შეიქმნეს ვირუსის ოპტიმალური ფორმები, ვირუსის გენომის შეფუთვის ფორმები, ოპტიმალური სხვადასხვა, ვირუსის მიერ გენომის მასპინძლში შეყვავის სხვადასხვა ფორმები, ოპტიმალური. ესე იგი, პრაქტიკულად შეიძლება წარმოვიდგინოთ, რომ არსებობდა ლაბორატორია, workshop ვირუსული სხვადასხვა გადაწყვეტილებებისა და ეს, რა თქმა უნდა, ძალიან ნათლად წარმოაჩენს, რომ ბიოსფეროში ამ დროს ჯერ იყო წინაპირობა predetermination, როგორ უნდა ვთქვა, ვირუსული სიცოცხლის ფორმის წარმოქმნისთვის. და ვირუსები არ წარმოიქმნეს შემთხვევით, გვიან სადღაც ევოლუციის დროს. ეს არ იყო რაღაცა შემთხვევითი ერთჯერადი მოვლენა, არამედ ეს იყო მოვლენა, რომელიც პრედეტერმინებული იყო ბიოსფეროს მიერ მისი ევოლუციის ძალიან ადრეულ ეტაპზე. ნუ, ახლა მე მინდა ბოლო საკითხი, რაც მინდა კომენტარი შევადარო, ბაქტერიების და არქეების ვირუსები. არქეები, როგორც უკვე აღნიშნე, ყველა ტიპის ვირუსს არეპლიცირებენ, რომელსაც ბაქტერია არეპლიცირებს და დამატებით კიდე უამრავ სხვადასხვა ვირუსის მორფოტიპს. და ეს სურათი რეალურად ასახავს ეტყობა იმას, რაც არის გარემოში. იმიტომ რომ ბაქტერიალური ვირუსები, როგორც ჩვენ ვთქვით, 100 წელი ისწავლება და 6000-ზე მეტი სახეობა არის მათი გამოყოფილი და ყველა აი ამ ტიპში ერთიანდება. მაშინ, როდესაც აი ეს არქესპეციფიური ვირუსების, ასე ვთქვათ, მრავალფეროვნება წარმოქმნილი არის რამოდენიმე ათეული ვირუსით. მეტსაც გეტყვით, ნახევარი საუკუნის მანძილზე არც ერთი ახალი ტიპის ბაქტერიული ვირუსი არ იქნა გამოყოფილი. ყველა ვირუსი, ათასობით ვირუსი, რომელიც ახლა გამოიყოფა და იყოფა კიდე ყოველ წუთში, არის აი ამ ტიპის. და როდესაც ჩვენ მივდივართ ახალ გარემოში, როდესაც ჩვენ ვცდილობთ ახალ მასპინძელს, ასე ვთქვათ, ვუპოვოთ ვირუსები არქეის ზესამეფოში, მაშინ ჩვენ აუცილებლად კიდე ახალ ტიპს გულისხმობთ.
ეხლა თუ ჩვენ ვუშვებთ იმას, რომ ეს მრავალფეროვნება ასახავს ძალიან ადრინდელ მრავალფეროვნებას ვირუსფეროში, კითხვა არის რატო აი ამ მრავალფეროვნებიდან ვირუსები, ბაქტერიები მხოლოდ გარკვეულ პატარა მრავალფეროვნებას ასე ვთქვათ ხმარობენ ვირუსების. ნუ ეს რა თქმა უნდა საკითხი არის, რომელსაც შეიძლება ბევრი აზრი გამოითქვას. მე ვთვლი და ბოლო ნაწერებში აღნიშნე, რომ აი ამ ვირუსოსფეროში განსხვავებას ვუკავშირებ ძალიან მნიშვნელოვან განსხვავებებში ბაქტერიული და არქეების უჯრედების ცილოვან მემბრანულ გარსში. ამ სცენარის მიხედვით ბაქტერიების მიერ ძალიან რთული, ასე ვთქვათ, უჯრედული კედლის, ასე ვთქვათ, წარმოქმნა, ეს პრაქტიკულად არის აი ჩინური კედელი, რომელსაც ვირუსები ვერ აღწევენ. ძალიან ძნელია რომ გააღწიო აი ამ ძალიან კომპლექსურ, ასე ვთქვათ, სტრუქტურაში. და ამიტომ ეს აღმოჩნდა ევოლუციური, ასე ვთქვათ, ჩიხი ძალიან ბევრი იმ არსებული ვირუსების ფორმებისა, რომლებიც არსებობდნენ ძველად. ესე იგი ბაქტერიამ პრაქტიკულად დაიცვა თავი ამ უამრავი სხვადასხვა ვირუსისა. არქეების ზედაპირი ძალიან მარტივია. ეს არის პრაქტიკულად მხოლოდ ცილოვანი გარსი, რომლის ეტყობა გადალახვა ბევრ ანცესტრალურ ვირუსის ტიპებს შეუძლიათ და მე ვთვლი, რომ ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი მიზეზი განსხვავების იმისაც, რასაც ჩვენ ახლა ვაკვირდებით და იმისა, რომ ის რაც ვიცით ჩვენ ახლა არქეების ვირუსებზე, შეიძლება იყოს მხოლოდ აისბერგის წვეტი და კიდევ მრავალი სხვა ვირუსი შეიძლება იყოს გამოყოფილი ამ ზესამეფოდან. ნუ ამით მე მინდა დავამთავრო ეს ჩემი სპეკულაციები და აღნიშნო სულ ყველა, ვინც მონაწილეობდა იმ სამუშაოებში, რომელიც ძალიან მოკლედ მოგახსენეთ. ეს არის ჩემი ჯგუფი რეგენსბურგის უნივერსიტეტში და პასტერის ინსტიტუტში, ეს არიან ჩემი თანამშრომლები პასტერის ინსტიტუტში და ეს არის ჩემი თანამშრომლობა სხვადასხვა ქვეყნებში და მიხარია, რომ ახლა დაიწყო თანამშრომლობა ელიევას ინსტიტუტთან ერთად, სადაც მაისში წავედით ვირუსების აძებნელად სამეგრელოს ცხელწყაროებში და უკვე მოახერხეთ ვირუსის გამოყოფა. და იცით, აი ესე იგი საოცარია, მაგრამ როგორ წარმოდგენიათ, რა ფორმის ვირუსი შეიძლება იყოს სამეგრელოს ცხელი წყლებიდან? ყანწის. ნუ ერთი ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მართლა გასაოცარია, რა ვიცი, მთელი ცხოვრება ბიოლოგიაში, ასე ვთქვათ და ნუ მაუცებს ეს ფორმების მრავალგვარობას, ფანტაზია იმ ძალისა, რომელიც ამ ფორმებს ქმნის. ჩვენ კიდევ ერთხელ დავინახეთ და მეორე კიდევ ერთი საინტერესო და საგულისხმო ფაქტი ის არის, რომ ჩვენ დავინახეთ თუ როგორ ახდენს ახალი მიღწევები მეცნიერებაში, ეს კი ახალი ფორმების აღმოჩენა ძველი ცოდნის გადახალისებას და სწორად ორგანიზაციას. რომელიც ძალიან თვალსაჩინო იყო ორივე ფაქტი ამ მოხსენების შემდეგ. დიდი მადლობა დათო. იმედი მაქვს, რომ კითხვები აქვს სტუდენტებს, არასტუდენტებსაც კითხვები. რაოდენობა ფართოვდება. არ არის გამოწვეული ეს ამბავი, რომ ბაქტერიულ ვირუსების აღმოჩენა ბოლო წლებში არ არის დაფიქსირებული იმითი, რომ ბაქტერიული უჯრედის კულტივირება, როგორც ცნობილია, რაც არსებობს სამყაროში, ძალიან ძნელია ლაბორატორიაში და როგორც ამბობენ, დაახლოებით 1%-ის კულტივირება მხოლოდ შესაძლებელი. როგორია საქმე ამ მხრივ მადლობა კითხვისთვის, მაგრამ თუ ბაქტერიული უჯრედების კულტივირება ლაბორატორიაში ძნელია, არქეების კულტივირება დაახლოებით 10,000-ში უფრო ძნელია. ხო და ამიტომ ესე იგი არგუმენტი იმისა, რომ ჩვენ ვიცით არქეების ვირუსების შესახებ მეტი ვიდრე ბაქტერიულის, იმიტომ რომ არქეები უფრო ადვილად კულტივირდება, არ მუშაობს სამწუხაროდ. კიდე ერთი, როგორც ვნახეთ, კონცენტრაცია ამ არქაული ვირუსების ისეთი მაღალია წყლის წვეთში, რომ გამოყოფისას enrichment-ი ალბათ არ არის საჭირო. ესე იგი
უნდა ვთქვა, რომ მიკრობიოლოგიური კომპონენტი, ასე ვთქვათ, მსოფლიო ოკეანის შეუსწავლელია. საერთოდ უნდა ვთქვათ, რომ მიკრობები შეუსწავლელია. ესე იგი, ჩვენ ვხედავთ საუკუნეების მანძილზე სიცოცხლეს ჩვენი თვალებით და აღმოჩნდა, რომ ეს არის პაწაწუნა ნაწილი სიცოცხლის დედამიწაზე და მთელი ეს ხილული სიცოცხლე ჩაძირულია. აი, ნამდვილად ჩაძირული არის უხერავი სიცოცხლის, ასე ვთქვათ, ოკეანეში. აქ ჩვენ დავინახოთ ყველა ბაქტერია და ვირუსი, რაც აქ არის, გული გამგვისკდება. უამრავია, ვერ ვხედავთ. მაგრამ ჩვენ არ აქვს საშუალება აი ამ უამრავი მიკრობის და მისი ვირუსის კულტივირების. ჩვენ კულტივირებული, როგორც შეფასებული გვაქვს, ესე იგი არსებული და ცნობილი მიკროორგანიზმების 1% მაქსიმალურად. 99% აბსოლუტურად უცნობი არის ჩვენთვის. ბაქტერიების მუტაციის და ეგრეთ წოდებული host branch mutation-ის შესაბამის ბაქტერიულ ვირუსებში. ახლა უნდა ვთქვა, რომ ახლა ძალიან ბევრი კითხვა შეიძლება დამისვათ არქეების ვირუსების შესახებ. მე თვითონაც შემიძლია დავსვო უამრავი კითხვა, რომელზეც პასუხი არ მაქვს. არქეების ვირუსებს ისწავლის რამოდენიმე ლაბორატორია. ამიტომ უამრავი საკითხი, რომელიც ბაქტერიულ ვირუსების შესწავლილია და ასე ვთქვათ, კარგად ცნობილი, ჩვენთვის უცნობია. ესე იგი, ჩვენ ვართ ერთი რამოდენიმე ლაბორატორიიდან, რომელსაც ამას ვსწავლობთ და ძალიან შეზღუდული საშუალებები გვაქვს. ამიტომ სამწუხაროდ მე ამ კითხვას და შეიძლება კიდე მეტი კითხვებიც იყოს ბაქტერიებთან შესაძლებლად, მაგრამ შეიძლება ვერ ვიპასუხო. და ერთი ბოლო, რაღაც ისევ შედარებას უკავშირდება, მაგრამ დღეს იმ ბაქტერიოფაგის 100 წლის თავის ბაქტერიოფაგის აღმოჩენიდან იქაც დაისვა მომავლის რაც აქტუალური თემა მსგავსება მასპინძელსა და ზოგადად ბაქტერიულ ვირუსს შორის. აი ამაზე რა სიტყვით? ბევრი მომენტი არა თქმა რეცეპტორის ასე შემდეგ, მაგრამ დაუშვათ გენომის დონეზე თუ შეიძლება ასეთი. ხო. საერთოდ აქტუალური არის საკითხი და კითხვა, რატო ვსწავლობთ ახლა ამას ყველაფერს. თუ ჩვენ გვაინტერესებს გავიგოთ ადრეული ევოლუციის ასე ვთქვათ ფენომენი, ძალიან კარგია, მაგრამ ამისთვის ფულს არავინ არ გვაძლევს. მე დამამეწ აღმენიშნა, რომ ძალიან ბევრი ჩვენი აღმოჩენა ამ ვირუსების, ასე ვთქვათ, თავისებურებებზე არის დაპატენტებული და ივარაუდება, რომ კომერციული ღირებულება ექნება. დაუშვათ მაგალითისთვის მოგიყვანთ, რომ როდესაც ჩვენ ვნახეთ, რომ ვირუსის კაფსიდური ცილა, ასე ვთქვათ, ფუთავს დნმ-ს ა ფორმაში და ხდის მას აბსოლუტურად, ესე იგი, სტაბილურს ნებისმიერი გარემოში, ეს იქნება ტემპერატურა, ультраისფერი გამოსხივება თუ რაც გინდა, იქვე აღმოჩნდა, რომ ეს არის წარმოუდგენლად, ესე იგი, მომგებიანი აღმოჩენა, რომელიც დაპატენტებული გვაქვს და რომლის საშუალებითაც ჩვენ შეიძლება ნებისმიერი დნმ-ი შევფუთოთ. ნებისმიერი დნმ-ი შეიძლება შევფუთოთ და გაახადოთ, ასე ვთქვათ, მდგრადი, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, აგრესიული აგენტების წინააღმდეგ. მაგალითად, ეხლა ეს პირამიდებიც, რომელიც მე აღვნიშნე, ეს პირამიდებიც, ასე ვთქვათ, დაპატენტებულია, იმიტომ რომ ეს პირამიდები თქვენ შეიძლება გააკეთოთ ლიპოსომებზე. ლიპოსომებში ჩადოთ დაუშვათ რამე წამალი და პირამიდები, ასე ვთქვათ, დეკორირებული იყოს და პირამიდები წავა დაუშვათ კიბოსკიდებთან გახსნის და ამას ყველაფერს იქ გააკეთოთ. ეს ყველაფერი არის ძალიან ნათელი მაგალითი იმისი, რომ ფუნდამენტური მეცნიერების აღმოჩენებს ვერც დაგეგმავ და ვერც მის გამოყენებას დაგეგმავ. და ის ფილოსოფია, რომ უნდა თქვა, შენი აღმოჩენა თუ შენი კვლევა რა გამოყენებას მოიპოვებს, ეს არის აბსურდი, არ იცი. გამარჯობა, დიდი მადლობა საინტერესო ლექციისთვის. რამდენიმე კითხვა მაქვს, თუ შეიძლება. როდესაც წარმოგვიდგენთ ანიმაცია ვირუსის დნმ-ის შეშხაპუნებასთან დაკავშირებით. რამდენად, რა თქმა უნდა, ეს ანიმაცია და ალბათ ცოტა რეალობასთან შორს არის, მაგრამ რამდენად შესაბამისი არის ზომები თვითონ დნმ-ის და უჯრედის, ალბათ ვირუსის დნმ ბევრად პატარა უნდა იყოს, ხო? და ამასთან დაკავშირებით ანუ როგორ ხდება ასე სწრაფად რეპლიკაციას და ტრანსკრიფციას, ხო, როგორც ახსენეთ. როგორ ხდება ასე სწრაფად, ანუ იქვე ალბათ პლაზმურ მემბრანასთან, როცა
სივრცულად თითქოს ძალიან შორს უნდა იყოს რეპლიკაციის ცირებიც და ტრანსკრიფციის ცირებიც იმ არეალიდან, ანუ ისე ასე სწრაფად რომ მოხდეს ამისთვის. და რამდენად აქვს მნიშვნელობა მასპინძლის დნმ-ის მოდელის, ანუ მოდელი როდესაც არის ვირუსებში და ბაქტერიებში ალბათ სხვა მოდელი არის, ხო? არ არის რამდენად ვიცი. რამდენად მნიშვნელობა აქვს რეპლიკაციისთვის ამ მოდელების განსხვავებას და ძალიან კარგი კითხვაა და მართლა როგორც ხვდები დაფიქრდით იმაზე ყველაფერი რაც ესე იგი დაგანახეთ. ეს პირველ ყოვლისა ის მულტიპლიკაციაა გაჩვენეთ მულტიპლიკაცია ის არაფერი ინფორმაციის მატარებელი გარდა იმისა რომ უჯრედის ესე ვთქვათ ვირუსის მორფოგენეზის პარალელურად ხდება აი ამ პირამიდების წარმოჩენა არაფერი ინფორმაცია იმაზე არაფერი რეალისტური იქ არ არის. ეს არის უბრალოდ დაკავშირება აი ამ ორი პროცესის დაგანახეთ რომ ეს პირამიდები წარმოიქმნება. რაც შეეხება ახლა ჯერ ეს რა ხდება მოლეკულურ დონეზე ინფექცირების მერე. ეს ყველაფერი ხდება პროკარიოტულ უჯრედში, რა თქმა უნდა, სადაც რეპლიკაციის და ტრანსკრიფციის სისტემები, ასევე ტრანსლაციის სისტემები ძალიან მჭიდრო კავშირშია ერთმანეთთან. ყველაფერი ეს ურთიერთკავშირში არის და ძალიან ასე ვთქვათ, კარგად თანამშრომლობს ერთმანეთთან. ვირუსებს, რომლებიც მოგიყევით, არც დნმ პოლიმერაზა არ აქვს და არც რნმ პოლიმერაზა არ აქვს. მაგრამ იმათ აქვს რაღაცა ინსტრუმენტების, მარტივი ინსტრუმენტების რაღაცა, ასე ვთქვათ, რეპერტუარი, რომლითაც შედიან და მომენტალურად წამებში აბსოლუტურად, ასე ვთქვათ, აინჰიბირებენ მასპინძლის რეპლიკაციას, იმით რომ გადაყავთ მასპინძლის რეპლიკაციური სისტემა მთლიანად ვირუსის გენომის რეპლიკაციურ სისტემაზე. ეს წარმოუდგენელი ჩქარი და ეფექტური მექანიზმია. ასევე ხდება ტრანსკრიფციის დროს. პაწაწუნა რაღაცა ცილებით ხდება მთელი უზარმაზარი პროცესის გადართვა ვირუსის სასარგებლოდ. ამის მექანიზმები ჩვენ არ ვიცით და რო გავიგოთ, ალბათ ძალიან მოგებიანი იქნება. მაგრამ ფაქტი ის არის, რასაც ჩვენ ვხედავთ. ძალიან საინტერესო მოხსენებისთვის. ჩემი კითხვა იქნება იმ ფილოსოფიური წინადადების მიმართ, რომელიც თქვენ გააჟღერეთ, მე მგონი ყველაზე ერთ-ერთი ფუნდამენტურ საკითხს ეხებოდა, ხო? თქვენ მუშაობთ რაც არქებაქტერიების ვირუსებზე, თუმცა ფაქტობრივად მიადექით სიცოცხლის დეფინიციას. თქვენ თქვით, რომ ვირუსი შეგვიძლია განვიხილოთ, როგორ ან ის ვირუსად შეგვიძლია მივჩნიოთ უკვე ის პროცესი, ან მთლიანად უჯრედი ვირუსით ინჰიბირების შემდეგ. და ეს თქვენ მათ შორის დაახსენეთ ის, რომ ამ მომენტში არქებაქტერიას უკვე თავისი ქრომოსომა აღარ აქვს. და ამიტომ არის, რომ ეს მთლიანად გარდაქმნილი არის ერთგვარ ქარხანად ვირუსის წარმოების. ეს რამდენადაც მე ვიცი, არ ხდება ყველა ვირუსის შემთხვევაში, ანუ ყველა ვირუსი მისი მასპინძლის ქრომოსომის განადგურების მიზეზი არ არის. შეიძლება მოხდეს ინაქტივირება. რა თქმა უნდა, არა. ეს ერთი და მერეც მეორე, თქვენ ფაქტობრივად თქვენი ნათქვამით გამოგივიდათ, რომ თუ კი უჯრედში არ არის მისი ქრომოსომა, ის უჯრედი თავის იდენტობას კარგავს და დარწმუნებული ვარ, ეს არ არის რაღაც უბრალოდ ესე ლოგიკური დასკვნით გამოტანილი, ლოგიკური მსჯელობით გამოტანილი დასკვნა და უბრალოდ რაღაცნაირად კითხვა არ გამოდის, უბრალოდ ცოტა ვთხოვნა, რომ ეს საკითხი იქნებ გაგეშალათ ცოტა მეტად. კი ბატონო, ეს ძალიან საინტერესო საკითხი არის, რა თქმა უნდა. ეს საკითხი, ის რაც თქვენ ბრძანეთ, რომ ყველა შემთხვევაში მასპინძლის ქრომოსომა არ ხრება, რა თქმა უნდა, სწორი. ეს ექსტრემალური შემთხვევა იყო და ეს ძალიან კარგი მაგალითია იმისი, რისი, ასე ვთქვათ, ილუსტრაცია მე მინდოდა, მაგრამ ძალიან ბევრ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ქრომოსომა რჩება. ესე იგი, აი ეს მასპინძელში ვირუსული ფაბრიკის გაჩენა პირველად დააფიქსირეს, როდესაც სწავლდნენ გიგანტური ვირუსების, მიმივირუსები, ეს არის ამებას ვირუსების სიცოცხლის ციკლს. და დაინახეს, რომ როდესაც ეს ვირუსი ამ ამებაში შედის, წარმოიქმნება ციტოპლაზმაში ერთი კიდე დამატებითი რაღაცა სხეული. და აღმოჩნდა, რომ ეს დამატებითი სხეული არის მხოლოდ იმისთვის,
რომ მოახდინოს ვირუსის დნმ-ის რეპლიკაცია, მორფოგენეზი ვირუსის და მერე ყველაფერი გამოდის. ესე იგი პრაქტიკულად ქარხანა არის ეს. ესე იგი უჯრედში, ამებას უჯრედში დაკვირვების შედეგად დაინახეს, რომ უჯრედში ვირუსული ინფექციის შედეგად წარმოიქმნება ქარხანა, აი ნამდვილად ქარხანა, რომელიც ამ ვირუსის ნაწილაკებს წარმოქმნის. ამებას უჯრედი ამ პარალელურად, ასე ვთქვათ, ფუნქციონირებს და არაფერი ცუდი არ მოსდის. სიცოცხლის, ასე ვთქვათ, ტემპი ცოტა ნელდება. ეს მე რაც მოვიტანე, არის ექსტრემალური შემთხვევა უკვე პროკარიოტული უჯრედისთვის, სადაც საშუალება იმისი, რომ თქვენ შექმნა დამატებითი, ასე ვთქვათ, ორგანელი არ არის. ამიტომ ამ შემთხვევაში ეს არის მთლიანი უჯრედი შეიძლება წარმოჩენილი იყოს როგორც ვირუსის ფაბრიკა, მაგრამ დეფინიცია თვითონ ვირუსის ფაბრიკაზე მოხდა პროკარიოტული უჯრედისა. და ჟან-მიშელ კლევერი ეს, ასე ვთქვათ, მკვლევარი არის გიგანტური ვირუსების ამებაზე, იყო პირველი, რომელმაც თქვა, რომ ის რაც ვირუსი არის, არ არის ის, რასაც მე ვხედავ ვირიონში, არამედ ის, რასაც ვირუსი აკეთებს ამებას უჯრედში, აი ამ ვირუსის ფაბრიკის სახით. ესე იგი, ეს ცოტა ექსტრაპოლირებული შემთხვევა იყო მე რაც გაჩვენეს, მაგრამ ეუკარიოტულ უჯრედში ამებას მე სხვაგანაც დაინახეს. ამ ვირუსული ფაბრიკის შექმნა არის რეალური პროცესი. და სწორედ აი ამ ფაბრიკას უწოდებენ ვირუსის ნამდვილ სახეს. თუ მართლა ვირუსი ამ ფაბრიკაში რეპლიცირდება და ვირუსი არის ის, რასაც ჩვენ ეხლა ვეძახით ფაბრიკას, მაშინ ძალიან კარგად შეიძლება აიხსნას პარადოქსი, რასაც ჩვენ გარემოში ვხედავთ გენების მრავალსახეობის სახით. ბევრად უფრო მეტი გენი არის ასოცირებული ვირუსთან, ვიდრე მასპინძელთან. და ეს მეტაგენომური სიკვენსის შედეგად კიდევ უფრო და უფრო იკვეთება. ახალი მეტაგენომური სიკვენსები ცნობილ უჯრედებზე, ასე ვთქვათ, პროექცირდება და ვირუსული კომპონენტი აი ამაში წარმოუდგენლად იზრდება. ესე იგი, ის თეორია, რომ დაუშვათ ვირუსი იპარავს მასპინძლიდან გენს, აბსურდია, იმიტომ რომ ვირუსს ბევრად უფრო დიდი რეზერვუარი აქვს გენომების, ვიდრე მასპინძელს. თუ ჩვენ ვთვლით, რომ დაუშვათ ვირუსი ეს არ არის ის, რაც არის დაუშვათ ნაწილაკში, არის, არამედ ვირუსი ის არის, რაც არის, ასე ვთქვათ, ცოცხალი ვირუსის ფაბრიკის სახით, მაშინ საშუალება გვეძლევა, რომ წარმოვიდგინოთ ახალი ვირუსული გენების წარმოქმნა. რეკომბინაციის, მუტაციის, ნებისმიერი სახით, რაც დელეციების სახით. და ვირუსს სხვათა შორის აქვს ძალიან კარგი საშუალება თავისი სიცოცხლის სტილიდან გამომდინარე, რომ აი ახალი ვარიანტები გენების და გენომების აპრობირება გაუკეთოს, იმიტომ რომ ერთი ვირუსი წარმოქმნის ერთ წუთში ათასობით, ასე ვთქვათ, შთამომავალს. და ეს გენები, ვირუსული გენები წარმოიქმნებიან სწორედ ვირუსის ფაბრიკაში, სხვაგან ისინი ვერსად ვერ წარმოიქმნებიან. ну ეს ძალიან ცოტა შეიძლება ბუნდოვნად ვთქვი, მაგრამ ისეთი თემაა, რომელზეც ცალკე ლექცია არის ალბათ საჭირო. მინდა უბრალოდ კომენტარი გავუკეთო ანას კითხვას, რომ რეალურად ეს რასაც ვირუსულ ფაბრიკას ვუძახით, ხო, ეს უჯრედის მსგავსი წარმონაქმნი, რომელიც რეალურად უჯრედის მემბრანის ნაშთია, რა, რომელშიც ვირუსები ცხოვრობენ. ეს არსებობს მანამდე, სანამ იქ რაღაცა ენერგია, რომელსაც ვირუსი მოიხმარს, ვთქვათ, და რომელიც შეიძლება ჯერ კიდევ ემსახურება მემბრანის აღდგენას. ეს რეალურად გოსტია. ამიტომ ამას შენ ვერ შეადარებ უჯრედს, ეს არ არის სოციალური უჯრედი თვალსაზრისით, რომ ეს მემბრანა ამ ვირუსს ეკუთვნის. არა, რა თქმა უნდა. ამიტომ მე მესმის, რომ ეს არსებობს მანამდე, სანამ ფიზიკური ენტროპიის ძალა არ დაშლის, ასე ვთქვათ. ამას არ აქვს უნარი ამ სტრუქტურას წინააღმდეგობა გაუწიოს ენტროპიის ძალას. ეგ მომენტია და ამიტომ და მეორე ის ჰიპოთეზა ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, საინტერესო და მეცნიერებაში ყოველთვის ჩნდება ასეთი ჰიპოთეზები. საბოლოო ჯამში ეს უფრო ხშირად სემანტიკური გამათებია ხოლმე, მაგრამ მაინც რაღაც ეს ახალი კუთხე, რომელთანაც უყურებ თქვა ძველ ფენომენს, რასაც ასევე ღირებულებაა. მაგრამ ამ შემთხვევაში არის ჰიპოთეზა, რომ გაძლიერდეს
ყველა შემთხვევაში მაინც ვირუსი აი ეს ვთქვათ ინანიმატური ნაწილია თუ ვეგეტატიური თუ არა ეს ამას განსაზღვრავს მასპინძლის არსებობა. შენ უნდა დაუშვა რომ მასპინძელი მანამდე უკვე არსებობს ვიდრე ვირუსი ვთქვათ რა თქმა უნდა ეგ პრობლემა უნდა გადაჭრათ რა. რა თქმა უნდა მანქანას ვერ გააკეთებ თუ ფაბრიკა არ არის მანქანა. ვირუსმა უნდა გააკეთოს უჯრედი თვითონ და მაშინ ეს იქნება ნუ ყოველ შემთხვევაში ეს მე მოგიყევით როგორც გადახვევა. იცით რატო? იმიტომ რომ ძალიან ხშირად რაღაცა ერთი გზით უყურებთ სიცოცხლეს, ერთი გზით უყურებთ მრავალფეროვნებას და ეს უბრალოდ რაღაცა ცოტა სხვა კუთხითაც შეხედოთ. ნუ რაღაცა ის რაც ხდება ტრივიალური არ არის და შეიძლება შეხედულებების რაღაცაზე სრულად არ არის სწორი. შეხედეთ სხვანაირად რაღაცებს. რა თქმა უნდა, ეს აუცილებელი წინაპირობაა ზრდის მეცნიერისა. მე ერთი კითხვა მაქვს, აი ბიკავდა ვირიდებთან დაკავშირებით. ადრეს მგონი მიკითხავს ადრესს შენთვის. ესე იგი რეალურად ამ ვირუსის ნაწილაკს მას შემდეგ რაც ის გამოიყოფა არეში ეზდება კუდები მხარეს. ახლა ჩემი წარმოდგენით იქ აღარც ტრანსკრიფციის და აღარც ტრანსლაციის აპარატი არ მოშორებს. ეს ცილები საერთოდ წარმოიქმნება. ცილები არის იქ უბრალოდ რა განაწილება ესე ცილები არის და რაღაცა ესე იგი სიგნალი მოდის მაშინ როცა საჭიროა ეს ცილები უცებ იწყებენ პოლიმერიზაციას და პოლიმერიზაციას იწყებენ აი ამ კუდებს. ეს თვითონ ცილის ასე ვთქვათ ფიზიკო-ქიმიური თვისებები განაპირობებს იმ შესაძლებლობას რომ ამ კუდი წარმოქმნას, მაგრამ სიგნალი რომ ეს მოხდეს მოდის ესე იგი ტემპერატურიდან. ტემპერატურა არის ტრიგერი იმისი რომ ეს მოხდეს. ესე იგი უჯრედის შიგნით ეს ვირუსი სხვა ტემპერატურის პირობებშია ვიდრე მაშინ. არა, უჯრედის შიგნით ის არ მწიფდება. ესე იგი ეს არის ცოტა ესე რომ ვთქვათ უჯრედის ვირუსის სიჭკვიანის ასე ვთქვათ მოულოდნელი ფენომენი. იმიტომ რომ აი ეს ვირუსები რომელსაც მე მოგიყვებით ძალიან ცხელ წყაროებში მაგრამ ცხელი წყაროები ძალიან ხშირად მაგალითად ისლანდიაში არიან ყინულის გვერდზე. ესე იგი ხედავთ როდესაც აი ეს ცხელი წყალი პირდაპირ ეხეთქება ყინულს. ახლა ვირუსი რო გამოვიდეს მასპინძლიდან და მოხვდეს ყინულში საწოდოა, იმიტომ რომ ვერ იპოვის მასპინძელს. ამიტომ მან ესე იგი შეიმუშავა ასეთი სტრატეგია რომ კი გამოვა გარეთ, მაგრამ დაელოდება იმ დროს და იმ პირობებს, როდესაც მას შანსი აქვს შეხვდეს მასპინძელს. ამიტომ მომწიფებული კი არ გამოდის გარეთ, გამოდის ასეთ თითისტარის ფორმის და უფრო ასე ვთქვათ ადვილად ინახავს თავის ასე ვთქვათ გენომს და თუ შანსი არის იმის რომ მასპინძელი შეხვდეს და ეს სიგნალი არის ის რომ ტემპერატურა იზრდება, მაშინ ეს უკვე კუდებსაც შლის და ელოდება მასპინძელს, როდის ასე ვთქვათ დაუკავშირდება. მე ესე მესმის აი ეს. ძალიან საინტერესო ფენომენია, მე ანალოგია არ ვიცი სხვა უბრალოდ ბიოლოგიაში ესეთი ნუ აი ესეც მაგალითი იმისა რომ ვირუსები რომ ზგონია სულელი, არც ისეთი სულელები არიან. ესე ყველაფერი რაც ჩვენ გონია, ყველაფერი ასე ვთქვათ კრიტიკის და თან ახალი ანალიზის შედეგი უნდა გახდეს, რასაც მეც გავიგებთ მრავალფეროვნების შესახებ სიცოცხლეს, მეტი კითხვები დაიბადება. ერთი კითხვა მაქვს და აზრი შეიძლება. ესე ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს ვირუსების დიდი რაოდენობა აბსოლუტური რისკის თვალსაზრისით ბაქტერიებში, მაგრამ შეზღუდულობა მორფოლოგიური ფორმების. და არქეების შემთხვევაში ჩვენ გვაქვს გაცილებით ნაკლები სიმრავლე ვირუსებისა, სხვადასხვა სახის ვირუსებისა, მაგრამ გაცილებით მაღალი მორფოლოგიური ვარიაბელობა. ეს უბრალოდ იმით ხორა იხსნება, რომ არქებაქტერიების უჯრედები თვითონ ძალიან ვარიაბელურ ექსტრემალურ პირობებში არსებობენ და ეს პირობების ვარიაბელურობა უკეთებს ლიმიტაციას იმ ფორმებს, რომელიც თქვათ ვირუსებს ჰიპერთერმოფილების ვირუსები ვერ იქნებიან რატომღაც მეზოფილების ასე ვთქვათ ვირუსების ფორმის. ესე იგი ფიზიკური ფაქტორების ზეგარნახორე მით უმეტეს რომ ეს დნმ-ის ასე ვთქვათ კომპაქტირებასთან არის როგორ ჩასკავშებს. ფიზიკური ფაქტორები რა თქმა უნდა გადამწყვეტი ამისი, მაგრამ ახლა აი ამ შენმა კითხვამ მიმიყვანა ასე ვთქვათ ისევ კიდე ჰიპოთეზამდე რომ დაუშვათ თვითონ უჯრედის მემბრანის წარმოქმნა დაუშვათ რთული ბაქტერიული უჯრედის ერთ-ერთი მიზეზი ამისი იყო უჯრედის თავდაცვა. იმიტომ რომ ეხლა ჩვენ ვიგებთ წარმოუდგენელ რაოდენობებს მექანიზმების, რომლითაც უჯრედი იცავს თავს ვირუსებისგან. გინდა ეს იყოს CRISPR, გინდა კიდე ახალი არგონავტები.
უამრავი სისტემები, ესე იგი გამოდის, რომ უჯრედის ერთი ფუნქცია არის თავის დაიცვას ვირუსებისგან. უამრავი მოლეკულური სისტემები ახლა პრაქტიკულად ყოველ წელს გამოდის, თუ არ ჩავ, მაგალითად CRISPR სისტემები. და რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთული სისტემებია. ყველაზე მარტივი გზა დაიცვა თავი, აიშენო, ასე ვთქვათ, გალავანი შენ გარშემო. და მე მაგალითად ვთვლი, რომ დავუშვათ ბაქტერიებმა ეს საკითხი გადაწყვიტეს ძალიან რთული ჩინური კედლის აშენებით თავის გარშემო. არქეებმა ეს საკითხი ზუსტად ესეთივე თავდაცვის, ასე ვთქვათ, გარეშედან გადაწყვიტეს ვანაირად. მათ თავისი საკმაოდ პრიმიტიული ცილოვანი გარსი გააკეთეს როგორც, ასე ვთქვათ, პოლიგონი ქიმიური მოდიფიკაციებისთვის. ესე იგი, ზედაპირი არქეების ზედაპირი არის წარმოუდგენლად მოდიფიკაციური ქიმიურად და ეს მოდიფიკაციები არის ძალიან მრავალფეროვანი, ძალიან რთული და პირდაპირ გაჩვენებს, რომ ეს საწყალი უჯრედის ცდილობს თავი დაიცვას აი ამ ქიმიური მოდიფიკაციით, ისეთით, რომელთაც რეცეპტორი მისი აღარ იქნება დავუშვათ მიკვლეული მის მიმართ. როგორც ირკვევა ეს სტრატეგია არქეების, ჩემი აზრით, ახლა ეს უკვე ზღაპრის იმაში გადადის, ბევრად უფრო ნაკლებად ეფექტური არის თავდაცვისთვის და ბევრი დავუშვათ ეს არქეტიპული ვირუსი ძალიან ადვილად ლახავს აი ამ ქიმიურ ბარიერს, იმიტომ რომ იმათაც შეუძლიათ, რომ თავისი, ასე ვთქვათ, რეცეპტორები ქიმიურად შეცვალონ. და რაც შეეხება მექანიკურს, ახლა მექანიკური ისეთ რაღაც არის, ნუ მაშინ უნდა ბურღი აიღო და გახვიდო. რასაც აკეთებს სხვათა შორის ყველა ბაქტერიული ვირუსი. მათ რეალურად ბურღი აქვთ, რომელთაც ხვიტავენ, რომ შევიდნენ შიგნით. სხვანაირად ვერ შედიან. დიახ. იცით რა არის, ესე იგი, ბაქტერიოფაგებზე რო წაიკითხოთ, ესე იგი, ძალიან ბევრი ბაქტერიოფაგი დავსაკავზად როლი. როდესაც მიუახლოვდება მასპინძელს, აკეთებს ესეთ არხს, რომელიც ხვიტავს მასპინძლის გარს და აი ამ არხის საშუალებით შეყავს გენომი მასპინძლის უჯრედში. აი ფიზიკურად პირდაპირ ბურღია. ძალიან ბევრ შემთხვევაში. ბატონო? ნუ ყველაფერი ქიმიური რეაქციის შედეგად ხდება, რა თქმა უნდა, ტრიგერი ყველაფერი ქიმიური რეაქცია, მაგრამ მას აქვს თვისება, რომ დავუშვათ რაღაცა ცილა, რომელიც აქვს გარში უჯრედს, გააკეთოს ამის კონფორმაცია ისეთი, რომ ამ შეაღწიოს მასპინძლის უჯრედში. დაახლოებით იგივე, რასაც აკეთებს დავუშვათ აი ეს კუდიანი ვირუსი. ესე იგი, რაღაცა სიგნალი არის, რომლითაც ეს აკეთებს აი ამ სტრუქტურას, რომლითაც უკავშირდება მასპინძელს. ასევე ბაქტერიულ უჯრედსაც შეუძლია, რომ გააკეთოს სტრუქტურა შიგნით შესაღწევად და ეს ადვილი არ არის. არსებობს არსაკეთებს. დიახ. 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 გააკეთეს კიდევაც, კი. კი, რა თქმა უნდა, ის ვირუსები, რომლებიც აინფიცირებენ ბაქტერიულ უჯრედს, ყველანი აინფიცირებენ არქეასაც, კი. დიახ. არის კიდევაც, იმიტომ რომ ვირუსი სულელი კი არ არის, ის ცდილობს ეს თავისი ბურღი გამოიყენოს იქ, სადაც ამ ბურღს შანსი აქვს მუშაობის. ის ზედაპირს ანალიზს უკეთებს. ესე იგი, დავუშვათ, რომ ნახოთ, რამდენი ვირუსი უკავშირდება მასპინძლის უჯრედს, ბევრად მეტი, ათასობით მეტი, ვიდრე წარმატებული ვირუსი, რომელიც გახვიტავს. ესე იგი, ვირუსი, ასე ვთქვათ, ცდილობს, ასე ვთქვათ, ცოცავს ზედაპირზე და ეძებს სად გააკეთოს, რა თქმა უნდა. ძალიან მიხარია, რომ ამდენი კითხვა დაგებადათ და იმედი მაქვს, რომ კიდე იფიქრებთ ვირუსებზე. კიდე იფიქრებთ, რომ მიკრობიოლოგია არის ძალიან საინტერესო მეცნიერების დარგი, რომელსაც აქვს წარმოუდგენელი პერსპექტივა ბევრი მიმართულებით.
კიდე იფიქრებთ იმაზე, რომ ბაქტერიოფაგი ელიავას ინსტიტუტი ეს არის ამ წუთში ქართული მეცნიერების ერთ-ერთი ფლაგმანი და ჭირდება კადრები და ერთი სიტყვით იფიქრეთ ამაზე ყველაფერს. დიდი მადლობა ყველაფრისთვის და მოწვევისთვის. დიდი მადლობა, დავით.